მოგესალმებით, მეგობრებო, გავაგრძელოთ ჩვენი საუბრები პავლე მოციქულის რომელთან მართ ეპისტოლეს შესახებ. დღეს გვექნება საკმაოდ ვრცელ თემაზე საუბარი. ეს არის, ეს ეხება მეხუთე თავს, რომელთ ეპისტოლეს მეხუთე თავს. საკმაოდ სიღრმისეული არის, მნიშვნელოვანი თავი არის და შევეცდები რომ ნელა გავარჩიოთ წედმიწევნით დეტალურად ყველაფერს. Წავიკითხოთ ახლა ტექსტი და ძველ ქართულად და შემდეგ ახალ ქართულად განვიხილოთ ეპისტოლეს შინაარსი. დავიწყოთ. „ათ უკვე განმართებულო არ სარწმუნოები და მშვიდობა მაქუს ღვთისა მიმართ უფლისა ჩვენისა იესო ქრისტე ისა, რომლისაგანსა მოუხედით სარწმუნოები და მადლსა მას, რომლითაც დგათ და ვიქადით სასოები და დიდებისა ღვთისაითა. არახოლო ესოდენ არამედ ვიქადითცა ჭირსა შინა უწყით რამედო ჭირი მოთმინებასა შეიქვს. Ხოლო მოთმინებაი გამოცდილებასა და გამოცდილებაი სასოებასა. ხოლო სასოებამან არა არ ცხვნის, რამეთუ სიყვარული ღვთისაი განფენილი არს გულდაში და ჩვენთა სული და წმინდითა, რომელი იგი მოცემულა არ ჩვენ და რამეთუ ქრისტე, ვიდრე იგი ჩვენ უძლურღა ვიყვენით, ჟამსაოდენ უღთოთათვის მოკვდა, რამეთუ ძნიად, ვინმე მართლისათვის მოკვდის, ხოლო კეთილისათვის ვინ უწყის იკადრის ვინმე სიკვდილი, ხოლო გამოაცხადათ ვისი იგი სიყვარული ჩვენ და უმართ ღმერთმა, რამეთუ ვიდრე იგი ჩვენ უღმრთოღა ვიყვენით, ქრისტეი ჩვენთვის მოკვდა. რაოდენ უფრო ისაც განმართლებულ ვართ სისხლი და მისი და განვერნეთ ჩვენ მის მიერ რისხვისაგან. უკვე თუ ვიდრე იგი მტერღა ვიყვენით და დავეგენით ღმერთსა სიკვდილი და ძისა მისი საითა, რაოდენ უფრო ის აწ და რაი ესე ვეგენით ცხონდეთ ჩვენ მაცხოვრები და მისი და არახოლო ესე ოდენ არამედ ვიქადით სა ღვთისა მიმართ ქრისტე იესოს მიერ, რომლისაგან აწ დაგებაი ესე მოვიღეთ. ამისთვის ვითარცა იგი ერთი სამიერ კაცისათვის ცოდვა ისოფლად შემოხდა და ცოდვისა ძალით სიკვდილი და ესრეთ ყოველთა კაცსაზე და სიკვდილი მოიწია, რომლითა ყოველთა კაცთა შესცოდეს. რამეთუ ჯულისა მოწევნადე ცოდვა იყო სოფელსა შინა და ცოდვა იგი არაჩერაცხილი იყო, რამეთუ არღა იყო ჯული, არამედ სუფევდა სიკვდილი ადამისითგან მოსესანდმდე და მათ ზედაც, რომელთა იგი არა ეცოდა მსგავსად გარდასვლისა მის ადამისა, რომელი იგი არ სახეი მერმეთა მათ შამთაი. არამედ არავითა შეცოდებაი ეგრეცა მადლი, უკვე თუ ერთი სამია შეცოდებითა მრავალნი მოწყდეს, რაოდენ უფრო ის მადლი ღვთისაი და ნიჭი და იგი მადლითა მიერ ერთისა კაცსა იესო ქრისტეის და მრავალთა მიმართ აღემატა. და არავითარცა ერთი სამი შეცოდებულისათვის ნიჭი იგი, რამეთუ სასჯელი იგი ერთი სამისგან დასასჯელად, ხოლო მადლი იგივე მრავალთაგან შეცოდებათა განსამართლებლად. უკვე თუ ერთი სამი შეცოდებითა სიკვდილის უფევდა ერთი სამისგან, რაოდენ უფრო ის რომელნი იგი მეცსა მადლისასა და ნიჭსა სიმართლისასა მოიგებენ ცხოვრებასა შინას უფევდნენ ერთი სამისგან იესო ქრისტესა. ვითარცა იგი ერთი სამისგან შეცოდებისა ყოველთა კასთაზე და დასასჯელად, ეგრეცა ერთი სამის სიმრავლისათვის ყოველთა კასთაზე და განსამართლებლად ცხოვრებისა. ვითარცა იგი ერთი სამისგან კაცისა ურჩებითა ცოდვნის შემოხდეს მრავალნი, ეგრეცა ერთი სამის კაცისა მორჩილებითა მრავალნი შემოვიდეს, მართალნი შემოვიდეს მრავალნი. ამეთუ შული შორის შემოვიდე, რაითა განმრავლდეს ცოდვაი და სადა იგი განმრავლდა ცოდვაი, მუნ უფრო ის გარდაემატა მადლი. რაითა ვითარცა სუფევდა ცოდვაის სიკვდილსა შინა, ეგრეცა მადლის უფევდეს სიმართლესა შინა ცხოვრებაც საუკუნოდ ქრისტე იესოს მიერ უფლისა ჩვენისა.“ ეს არის ტექსტი, მეგობრებო, და ეხლა წავიკითხოთ, ანუ გავარჩიოთ პირველი მეხუთე მოხლები, თუ რაზე არის ამ საუბარი ამ მოხლებში. წავიკითხოთ ახალ ქართულად და გავარჩიოთ. „ამრიგად, რა კირწმენით გავმართლეთ, მშვიდობა გვაქვს ღვთის მიმართ. ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მიერ, ვისი მეუხებითაც წრმენით მივემთხვევით იმ მადლს, რომელშიც ვდგავართ და ღვთის დიდების ასოებით ვიქალით. და არა მარტო ამით, არამედ შეჭირვებითაც, რადგანაც ვიცით, რომ შეჭირვება შეიქმს მოთმინებას, მოთმინება გამოცდილებას, გამოცდილება სასოებას. სასოება კი არ გვარცხვენს, რადგანაც ღვთის სიყვარული ჩაისახა ჩვენს გულში სულიწმინდის მიერ, რომელიც მოგოცა ჩვენ.“ განვიხილოთ, მეგობრებო, ეს მოხლები. ვისაც წამს, რომ იესოს მკვდართით აღდგომის ეს რწმენა ჩაითვლება მას გამართლების მიზეზად და მშვიდობა ეკრემა მას ღმერთთან საკუთარ თავში აღდგომის რწმენაში თანამონაწილეობით, შეეთვისე მას და მშვიდობით იქნები ამით მოვა შენთან ნეტარება, ამბობს იობი 24 თავის 21 მუხლში. ვინ გაჯიუტებია მას და მრთელი დარჩენილა, იობის 19 თავის 4 მუხლი. და ეს ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მეშვეობით, რომელმაც მიგვიყვანა ამ მშვიდობისაკენ, იგი ამ მშვიდობა ჩვენი, ეფესელთა ეპისტოლეს 2 თავის 15 მუხლი. ამის შემდეგ კი განაგრძობს: „ვისთანაც, კერძოდ ქრისტესთან, ჩვენ გვაქვს წვდომა შუამავლის საშუალებით,
ერთი შუა მეორე ღმერთს და კაცს შორის, კაცი იესო ქრისტე. პირველი ტიმოთეს მეორე თავის მეხუთე მოხლე. ვისი მეუხებითაც ორივენი ერთი სულით მივიახლებით მამას, ეფესელთა მეორე თავის მეთვრამეტე მოხლე. ცდომა გვაქვს, ანუ მივემთხვიეთ. მე ვამბობ ამ მადლით, ანუ მადლის მდგომარეობაში ამბობს მოციქული. მადლი და ჭეშმარიტება იესო ქრისტეს მიერ იქნა. იოანეს სახარების პირველი თავის მეჩვიდმეტე მოხლე. რომელშიც ანუ რომლის წყალობითაც ჩვენ არამხოლოდ ცოდვილიდან წამოვდექით, ანუ ცოდვილიდან წამოვდექით, არამედ სიყვარულის მეშვეობით ვდგავართ მტკიცე და აღმართულნი ზეცაში. იდგნენ ფერხნი ჩვენი შენს კარიბჭეებსი იერუსალიმო. 122 ფსალმუნის მეორე მოხლე. ჩვენ კი წამოდექით და წელში გავემართეთ, 20 ფსალმუნის მეცხრე მოხლე. და ესე წმენით, რომლის მეშვეობითაც ჩვენ მივიღებთ მადლს, არა იმიტომ, რომ წმენა წინ უსწრებს მადლს, რადგან წმენის წყალობით უფრო წმენა ხდება. მადლმა გიხსნათ რწმენის წყალობით, ეფესელთა ეპისტოლეს მეორე თავის მეორე მოხლე. ანუ იმიტომ, რომ პირველი ჩვენში მადლის შედეგი არის რწმენაო. შემდეგ მოციქული ამბობს, რომ ღვთის დიდების ასოებით ვითადით, ანუ დიდების იმედით, რომ ღვთის ძეთა დიდება, ანუ იმ ფაქტზე, რომ იმედი გვაქვს ღვთის შვილების დიდებისო. რადგანაც ქრისტეს მადლით ჩვენ მივიღეთ, რომ იმედი გვაქვს ღვთის შვილების დიდების. რადგანაც ქრისტეს მადლით ჩვენ მივიღეთ ძეობის სული, რომელთა ეპისტოლეს მეორე თავის მეთხუთმეტე მოხლე. როგორღა შეირაცხა უფლის ძეთა შორის სიბიზნე სოლომონის სიბიზნე მეხუთე თავის მეხუთე მოხლე. მაგრამ ვაჟებს მამამისის მემკვიდრეობა განაპირობებს. ხოლო თუ შვილები ვართ, მემკვიდრენი წავართ ღვთის მემკვიდრენი და ქრისტეს თანამემკვიდრენი, რომელთა ეპისტოლეს მეორე თავის მეჩვიდმეტე მოხლე. ეს მემკვიდრეობა არის ის დიდება, რაც ღმერთს აქვს საკუთარ თავში. იქნებ ღვთის დარი მკლავი გაქვს და მისი ხმით გვირგვინება შეგიძლია. იობის წიგნის მე-40 თავის მეცხრე მოხლე. ჩვენი იმედი ამით მოგცა ქრისტემ. თავისი მრავალ მოწყალების ამებ ხელახლა ქშობა ცოცხალის ასოებისთვის, იმის წყალობით, რომ კვეთით აღადგინა იესო ქრისტე. პირველი პეტრეს პირველი თავის მესამე მოხლე. ეს დიდება, რომელიც მომავალში დასრულდება ჩვენში, იმავდროულად დაიწყო ჩვენში იმედოვნებით, რადგანაც ხსნინი ვართ სასოებით, რომელიც ეპისტოლეს მეორე თავის 24 მოხლე. დაიცავ მათ და გაიხარებენ შენით, ვისაც შენი სახელი უყვარს, მეხუთე ფსალმუნის 11 მოხლე. შემდეგ ის ამბობს, არამხოლოდ ასე, ანუ ჩვენ არამხოლოდ დიდების იმედი გვაქვს, არამედ ვამაყობთ ასევე გასაჭირში, რომლის მეშვეობითაც დიდებაში მივდივართ. მხოლოდ დიდი ტანჯვის ფასად თუ შევათხთვის სასუფეველშიო. საქმე მოციქულთას 14 თავის 24 მოხლე. ყველაფერი სიხარულად შერაცხეთ ჩემო ძმანო, როცა სხვადასხვა განსაცდელში ვარდებით, ამბობს იაკობ მოციქული თავის წერილში პირველ თავის მეორე მოხლე. შემდეგ ის ასახელებს მიზეს, როდესაც ამბობს, ვიცით ესო, ანუ პავლე მოციქული ამბობს. აქ ის აღნიშნავს 4 საგანს წესრიგში. პირველი არის გასაჭირი, რომელიც შესაძლებაც ამბობს, გასაჭირი მუშაობს მოთმინებით. არ ემგაგებით, რომ გასაჭირი არის ამის მიზეზი, არამედ იმის გამო, რომ ტანჯვა არის მატერია და შემთხვევა მოთმინების მოქმედების განხორციელებისათვის. გიხაროდეთ სასოებით, მომთმენიყავით ჭირში, რომელთა ეპისტოლეს 12 თავის 12 მოხლე. მეორეც ის ასახელებს მოთმინების განსაცდელს, რადგან ოქრო ცეცხლში გამოისდება უფლის სათრონი კი მოთმორჩილების ქურაში, ჟირაქის სიბრძნე მეორე თავის მეხუთე მოხლე. რადგან აშკარაა, რომ ჩვენ ვიღებთ რაღაცის დაკარგვას მარტივად იმისთვის, რომ სხვა რამ უფრო მეტად გვიყვარს. აქედან გამომდინარე, თუ ადამიანი მოთმინებით იტანჯება სხეულის და დროებითი ქონების დაკარგვით მარადიული სარგებლის მისახსნელად, ეს საკმარისი მტკიცებულება იმისა, რომ ასეთ ადამიანს მარადიული კურთხევა უყვარს ვიდრე დროებითი. ამასთან, როგორც ჩანს იაკობის პირველი თავის მესამე წერილში, პირიქით ამბობს: „მაგიყა იცით, რომ გამოსცდა თქვენი რწმენისა და დასაბამს აძლევს მოთმინებას.“ პასუხი არის ის, რომ სასამართლო პროცესი, ანუ პრობაცია შეიძლება გაგებული იქნას ორი გზით. ერთნაირად, როგორც ეს ხდება ტესტირებაში, მაშინ განსაცდელი არის ის ტანჯვა, რომლის მეშვეობითაც ადამიანი გამოსაცდელშია. აქედან გამომდინარე, იგივე უნდა ითქვას, რომ გასაჭირი წარმოშობს მოთმინებას და გასაჭირს შეიქმს მოთმინება. სხვა გზით, სასამართლო პროცესი მიიღება ტესტირების ფაქტზე. ეს არის აქ აღებული გზა, რადგან თუ ადამიანი მოთმინებით იტანჯება ტანჯვებით, მას ტესტირება ჩაუტარდა. მესამე, ის ახსენებს ნათქვამს და გამოსაცდელ იმედს, კერძოდ სასამართლო პროცესს იმედს უქმნის, რადგან მას შემდეგ, რაც ადამიანს ტესტირება ჩაუტარდა, იმედი შეიძლება ქონდეს თავის და სხვების მიერ, რომ იგი მიიღება ღვთის მემკვიდრეობაში. რადგან ისინი ღმერთმა გამოსცადა თავისი თავის ღირსად შერაცხას, სოლომონის სიბრძნის მესამე თავის მეხუთე მოხლე. აქედან გამომდინარე, თავინა ბოლომდე ირკვევა, რომ ტანჯვა გზას უხსნის იმედისკენ. ამრიგად, თუ ადამიანი სიხარულით იმხიარულებს, ეს გამოდის, რომ იგი იდიდება თავის ტანჯვაში. შემდეგ მოციქული ამბობს, რომ ეს გამოცდილება შეიქმს იმედს. შენგესა უფალო, ნუ შევცხენილო არ ნურასოდეს. 31 ფსალმუნის პირველი მოხლე. ვინ ირწმუნა უფლისა და შერცხვენი იქნა,
ან ვინ იყო მის შიში და მიტოვებული იქნა, ანუ ვინ მოუხმო მას და მანუგუნებელ იყო ზირაქის სიბრძნეს მეორე თავის მეათე მოხლე. Შემდეგ მოციქული ამბობს, რომ ეს იმედი არ შეგვარცხვენს, რადგანაც ღვთის სიყვარული ჩაიყვარა ჩვენს გულში სულიწმინდის მიერ. ღვთის სიყვარული შეიძლება ორი გზით იქნას აღქმული. Ერთის მხრივ იმ სიყვარულისთვის, რომელთაც ღმერთს უყარვართ. სამარადისო სიყვარულით შეგიყვარე, ამიტომაც მადლი შეგინახე, იერემიას 31:1 თავის მეორე მოხლე. Სიყვარულისთვის სხვა გზით, რომელთაც გიყვარს ღმერთი. Სხვა გზით, რომელთაც გიყვარს ღმერთი. Რადგანაც წამს, რომ ვერც რაიმე სხვა ქმნილება ვერ განგვაშორებს ღვთის სიყვარულს ჩვენს უფალ ქრისტე იესოში. რომელთა ეპისტოლეს მერვე თავის 38:38-39 მოხლე. Ღვთის ორივე ეს სიყვარული ჩვენს გულებში ჩადებული სულიწმინდის მიერ, რომელიც მოგვცა. Იმის გამო, რომ სულიწმინდა, რომელიც არის მამისა და ძის სიყვარული, უნდა მოგვცეს, ჩვენი არსება მიიღებს მონაწილეობას სიყვარულში, რომელიც სულიწმინდა და მონაწილეობით ჩვენ ღვთის მოყვარულნი ვიქნებით. Ის, რომ ჩვენ მას ვუყვარვართ, იმის ნიშანია, რომ ის გვიყვარს, მიყვარს ჩემი მოყვარულნი. იგავთა წიგნის 8:17 მოხლე. Სიყვარული ისაა, რომ ჩვენ კი არ შევიყვარეთ ღმერთი, არამედ მან შეგვიყვარა ჩვენ. 1 იოანეს 4 თავის 10 მოხლე. Სიყვარული, რომელიც ის გვიყვარს, ჩვენთვის ნათქვამია, რომ ჩვენს გულებში ჩადებული, რადგან ეს ჩვენ გულებში ნათლად არის ნაჩვენები ჩვენს დალუქული სულიწმინდის საჩუქრით. ამით ჩვენ ვიცით, რომ ის ცხოვრობს ჩვენში, სულით იგი მოგვცა. 1 იოანეს წერილი 3 თავის 24 მოხლე. მაგრამ სიყვარული, რომელიც ღმერთი გვიყვარს, ნათქვამია, რომ ის ჩვენს გულებში ჩადებული, რადგან ის აღწევს სულის ყველაზე ნეობრივი ჩვევისი და მოქმედების სრულყოფამდე. Რადგანაც როგორც ნათქვამია 1 კორინთეთას 13 თავის 4 მოხლში, სიყვარული სულგრძელია და კეთილმოწყალი. სიყვარულს არ შურს, არ ქედმაღლობს, არ ზვავს. Ამ სიტყვების ორივე ინტერპრეტაცია მიიყვანე იმ დასკვნამდე, რომ იმედი არ იწვევს სიყვარულს. რადგან თუ ისინი გულიცხმობენ ღვთის სიყვარულს, რომელთაც ის გვიყვარს, ჩვენთვის ცხადია, რომ ღმერთი არ უარყოფს საკუთარ თავს მათთვის, ვისაც უყვარს. უყვარს ხალხები, მათი ყველა წმინდა კაცი შენს ხელშია, მეორე ჯულის 33 თავის 3 მოხლე. ანალოგიურად, თუ მათ მოიხსენებენ სიყვარულზე, რომელთაც ჩვენ გვიყვარს ღმერთი, აშკარა, რომ მან მოამზადა და მარადიული სამყოფელი მათთვის, ვინც მას უყვარს. ვისაც მე უყვარვარ, შეიყვარეს მას მამა ჩემი, მეც შევიყვარებ და ჩემს თავს გამოუცხადე მას. იოანეს სახარების 14 თავის 21 მოხლე. გავაგზავნოთ, მეგობრებო, მე-6-ზე 11 მოხლები, წავიკითხოთ და შემდეგ განვიხილოთ. ვინაიდან ჯერ კიდევ ჩვენი უძლურებისას ქრისტე დროულად მოკვდა უხუთოთათვის, მართლაც და ძნელად თუ ვინმე მოკვდება მართლისათვის, ხოლო კეთილისთვის ვინმე შესაძლოა კიდევაც გაბედოს სიკვდილი. მაგრამ ღმერთი თავის სიყვარულს ჩვენ და მიმით გვიმჟღავნებს, რომ ქრისტე ჩვენი გულისთვის მოკვდა, როცა ჯერ კიდევ ცოდვილნი ვიყავით. მით უმეტეს, ახლა როცა მისი სისხლით გავმართლით, მისივე მეოხებით თავს დავახცევთ რისხვას. რადგანაც თუ მტრები ვიყავით და მისი ძის სიკვდილით შეურიგდით ღმერთს, მით უმეტეს შერიგებულნი ცხონდებით მისი სიცოცხლით. Და არამარტო ამით, არამედ ღმერთითაც ვიქადით ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მიერ მისი წყალობითაც გვეღირსა შერიგება. ხა განხილვა. ნათქვამია, რომ იმედი არ გაუცრუნდება. ეს აშკარაა ყველასათვის, ვისაც აინტერესებს, რატომ სანამ ჩვენ ჯერ კიდევ სუსტი ვიყავით, ქრისტე გარდაიცვალა უღმერთოებისთვის. სუსტი, ესე იგი ცოდვის ქვეშ. შემიწყალე უფალო, რადგანაც უძლური ვარ, მე-6 სამონის მეორე მოხლე. ისევე როგორც იუმორისტების სათანადო ჰარმონია განადგურებულია სხეულის ამოწყობებით, ასევე ცოდვით იხსნება ჩვენი სასიყვარულო წესრიგი. მაშასადამე, როდესაც ჩვენ ჯერ კიდევ უძლურები ვიყავით, ქრისტე მოკვდა უღმერთოებისათვის. რადგან ერთხელ ქრისტეც ჩვენი ცოდვებისათვის ევნო მართალი არა მართალთათვის, რათა მივიყვანეთ ღმერთთან. 1 პეტრეს წერილი 3 თავის 18 მოხლე. Და ეს დროის მიხედვით, ანუ ის უნდა დარჩეს კვდარი გარკვეულ დროში და შემდეგ აღდგებოდა მესამე დღეს. ვინაიდან როგორც იონამ დაყო ვეშაპის მუცელში 3 ღამე, ასევე დაყობს ძეკაცისაც ქვეყნის გულში 3 დღეს და 3 ღამეს. მათეს ახარების 14 თავის 40-ე მოხლე. ამიტომ ეს საოცრება, თუ გაითვალისწინებთ, ვინ გარდაიცვალა, ასევე თუ გავითვალისწინებთ, ვისთვის გარდაიცვალა, მაგრამ ეს ასე საოცარი ვერ იქნებოდა, თუ ნაყოფი არ უნდა მომეპოვებინა. თუ ნაყოფს ვერ მოეპოვნენ, ანუ ეს საოცრება იქნებოდა კი. რა სარგებლობა იქნება ჩემს სისხლში, როდესაც საფლავში ჩავალ 33-ის 10-ე მუხლი? არანაირი, თუ კაცობრიობის ხსნა არ მოყვება. ესენი პასუხი სამონებს. შემდეგ მე-7 მუხში ის გვიჩვენებს მოციქული, რომ სირთულეს იმათვის, ვისაც ქრისტე გარდაიცვალა. ანუ უღმერთოებისათვის და თქვა, ვერავინ მოკვდება სამართლიანი კაცის განთავისუფლების მიზნით. იღუპება მართალი კაცი და არავინ არის გულთან რომ მიიტანოს. 51 წიგნის 51-ის 1 მოხლე. ამიტომაც ვამბობ, რომ ადამიანი ძლივს მოკვდება, მაგრამ ალბათ კარგი ადამიანის გაბედავს სიკვდილის ათონების გამო, მისი გულმოდგინების გამო.
ეს იშვიათია, რადგან ის ძალიან მაგარია. Რადგან არავის აქვს იმაზე დიდი სიყვარული, ვინც სულს დადებს თავისი მეგობრისათვის. იოანე სახარების მე-15 თავის მე-13 მოხრე. Რაც ქრისტეს მიერ გაკეთებული ქმედება არასოდეს გაკეთებულა. Კერძოდ, სიკვდილი როგორც მართალთათვის, ასევე უსამართლოთათვის. Ამიტომ არის მიზეზი, რომ გაინტერესებთ, რატომ გააკეთა ეს ქრისტემ. Მიზეზი ის არის, რომ უდანაშაულო ადამიანი, რომელიც კარგად არის გაგებული წუხილის გამო, უფრო მწუხარე ეჩვენება წლებიდან გამომდინარე, ან ასეთი რამის გამო. Მაგრამ სამართლიან ადამიანს, რადგან ის არის სრულყოფილი, არ აქვს რაიმე ნაკლი, რაც გამოიწვევს წუხარებას. Მაშასადამე ადამიანი უნდა მოკვდეს უდანაშაულო ადამიანისთვის. Ეს შეიძლება იყოს სინანულით. Მართალი ადამიანისთვის სიკვდილი მოითხოვს გულმოდგინებას სათნოებისათვის, რომელიც უფრო ნაკლებ ადამიანებში ხვდება ვიდრე სინანულის გრძნობა. Შემდეგ, როცა ამბობს ღმერთი გვიჩვენებს მერვე მუხლში მოციქული, იგი პასუხობს ზემოხსენებულ კითხვაზე. Პირველი ის ასახელებს თავის პასუხს, მეორე ის ამტკიცებს იმაზე, თუ რას აპირებს, იგი ბევრად უფრო. Მესამე ის გვიჩვენებს, თუ როგორ ვითარდება ეს აუცილებლობა იქ, ხოლო როცა ჩვენ მტრები ვიყავით, რომ ამბობს. Მას კითხეს, რატომ გარდაიცვალა ქრისტე ღმერთოებისათვის და მის საპასუხოდ არის ის, რომ ამის საშუალებით ღმერთი გვიჩვენებს თავის სიყვარულს ჩვენს მიმართ. Ანუ ამის საშუალებით იგი აჩვენებს, რომ ჩვენ ვუყვარვართ ჩვენ ყველაზე დიდ ხარისხში, რადგან თუ ამ დროს ჩვენ კიდევ ცოდვილები ვიყავით, ქრისტე მოკვდა ჩვენთვის. Და ეს დროის მიხედვით, როგორც აი აუხსენ, ქრისტეს სიკვდილი გვიჩვენებს ღვთის სიყვარულს ჩვენს მიმართ. Რადგან მან მისცა საკუთარი ძე, რომ ის უნდა მოკვდეს ჩვენთვის კმაყოფილების მოსაპოვებლად. ვინაიდან ისე შეიყვარა ღმერთმა ქვეყანა, რომ მისცა თავისი მხოლოდ ჩობილი ძე. იოანე სახარების მესამე თავის მე-16 მოხლე. Ასე რომ, როგორც მამა ღმერთისადმი სიყვარული გვიჩვენებს იმით, რომ იგი საკუთარ სულს აძლევს ჩვენთვის, როგორც ზემოთ ითქვა, ასევე ეს იმით არის ნაჩვენები, რომ მან მისცა თავისი ძე, როგორც ნათქვამია აქ. ის ფაქტი, რომ ის ამბობს, რომ ის აჩვენებს ღვთიური სიყვარულის გარკვეულ უზარმაზარობას, რაც მისივე საქმით არის ნაჩვენები, რადგან მას მისცა თავისი ძე და ჩვენი პირობითაც. Რადგან ის არ იყო გადაადგილებული ამისათვის ჩვენი დამსახურებით, ვინაიდან ჩვენ კვლავ ცოდვილნი ვიყავით. Მაგრამ წყალობით დიდარმა ღმერთმა თავისი უშრეტი სიყვარულით, რომ შეგვიყვარა, ბრალეულობით მკვდარნი ქრისტესთან ერთად გაგვაცოცხლა და მადლით ხართ გამოხსნილნი, მასთან ერთად აღუადგინა და მასთან დაგვსხა ზეცას ქრისტე იესოში. რადგან მომავალ საუკუნეთათვის ეჩვენებინა ულევის სიმდიდრე თავისი მადლისა, ჩვენ და მი მოწყალებით, რომ მოგმადლა იესო ქრისტეში. ეფესელთა ეპისტოლეს მეორე თავის მე-4-17 მუხლები. Შემდეგ, როდესაც ის მითუმეტესო ამბობს, ამიტომ მე-9 მუხლში იგი ასკვნის, თუ რას აპირებდა ზემოხსენებულიდან. Ამბობს, თუ ქრისტე მოკვდა ჩვენთვის, სანამ ჩვენ კიდევ ცოდვილნი ვიყავით, უფრო მეტიც, ამიტომ ახლა მისი სისხლით ამართლებდნენ, როგორც ზემოთ უკვე ნათქვამია მესამე თავის 25 მოხში. ქრისტეს ირწამენის მეოხებით წინასწარ რომ დაადგინა ღმერთმა შენდობის მსხვერპლად, მისი სისხლით უნდა ვიხსნათ რისხვა, ანუ მარადიული დაგმობის შურიზიებისგან, რასაც ადამიანები განიცდიან თავიანთ ცოდებისგან. იქედნეს ნაშიერნო, ვინ გასწავლად გავეკეცითო მომავალ რისხვას, მათე სახარების მესამე თავის მე-6 მოხრე. ქრისტეს მხრივ იგი ადარდებს სიკვდილის სიცოცხლეს, ადარებს სიკვდილის სიცოცხლეს. Რადგან მისი სიცოცხლე უფრო ძლიერია, ვიდრე მისი სიკვდილი, რადგანაც თუ უძურებით ეცვა ჯვარს, ცოცხალია ღვთის ძალით, მეორე კორინთელთას მე-13 თავის მე-4 მოხრე. აქედან გამომდინარე, ამბობს, მითუმეტეს თუ გაუცოცხლითო, მისი საშუალებით ვიხსნით თავსო. მე-10 მოხრე. ეხა მე-10 მოხრე. რადგან თუ მტრები ვიყავით და მისი ძის სიკვდილით შეულვიდით ღმერთს, მითუმეტეს შერიგებულ ნიცხონდებით მისი სიცოცხლით. ახლა უნდა აღინიშნოს, რომ ადამიანი ნათქვამია, რომ ღვთის მტერი ორი გზით არის. ერთნაირად, რადგან ის ღვთისადმი მტრულ დამოკიდებულებას ატარებს, როდესაც იგი წინააღმდეგობას უწევს ბრძანებებს. ეჭრებოდა მას ქედმაღლურად თავისი ფარების სქელი ზურგებით, იობის წიგნის მე-15 თავის 26 მოხლე. სხვა გზით, კაცზე ნათქვამია, რომ ღვთის მტერია იმით, რომ ღმერთი სძულს კაცებს და არა იმით, რამდენადაც მან შექმნა ისინი, მაგრამ რადგან ამ მხრივ იგი ამბობს, რადგან ყოველი არსებული გიყვარს და არც არას მოიძულებ, რაც შექმნია. რომ გძულებოდა ხომ არ შექმნიდი, სიბიზნის წიგნის პირველი მე-11 თავის 24 მოხლე. მაგრამ რამდენადაც კაცის მტერია, ანუ ეშმაკი ადამიანში მოღვაწეობს, ანუ ცოდოსთან დაკავშირებით, რადგან უკეთური და მისი უკეთურება ღვთისთვის თანაბრად საძულებელია. სოლომონის სიბიზნე მე-15 თავის მე-9 მოხლე. და რადგან მოიძულა უზენაესმა ცოდვილნი და უწმინდურებს სასჯელს მიაგებს, სირაქის სიბიზნე მე-18 თავის მე-6 მოხლე. მას შემდეგ, რაც ქრისტეს მიერ მტრობის კერძო ცოდვის მიზეზი ამოიღეს, მისი მეშვეობით შერიგება შემდეგნაირად ხდებოდა. რადგანაც ღმერთმა ქრისტეში შეირგა ქვეყანა, არ შეურაცხა ხალხს მისი ცოდვები და მოგცა ჩვენ შერიგების სიტყვა.
მეორე კორი თელთას მეხუთე თავის 19-ე მუხლი. Რადგან ჩვენი ცოდა მოიხსნა მისი ძის სიკვდილით, ამ ხრი უნდა აღნიშნოს, რომ ქრისტეს სიკვდილი შეიძლება განიხილებოდეს სამი გზით. Პირველი, ზუსტად როგორც სიკვდილი. Რადგან სიკვდილი ღმერთს არ შეუქმნია და არც ცოცხალთა დაღუპვით ხარობს. სიბრძნის სოლომონის სიბრძნის პირველი თავის 13-ე მუხლი. Ადამიანის ბუნებაში, მაგრამ მასში გამოიყვანა ცოდვა. შესაბამისად, ქრისტეს სიკვდილი ზუსტად ისე, როგორც სიკვდილი ღვთისთვის არც ისე მისაღები იყო, რომ შერიგებულიყო მისი მეშვეობით, რადგან არც ცოცხალთა დაღუპვით ხარობს. სიბრძნის წიგნის პირველი თავის 13-ე მუხლი. Სხვაგვარად, ქრისტეს სიკვდილი შეიძლება განვიხილოთ მკვლელების მოქმედების აქცენტით, რაც ღმერთისგან დაშვებულია. აქედან გამომდინარე, წმინდა პეტრე მათ წინააღმდეგ ამბობს: მაგრამ თქვენ უარყავით წმინდა მართალი და მოითხოვეთ, რომ კაცის მკვლელი მოეცა თქვენთვის. მოციქულთა საქმენი 13 თავის 19-ე მუხლი. ამ თვალსაზრისით, ქრისტეს სიკვდილი არ შეიძლება ყოფილიყო შერიგების მიზეზი, არამედ აღშფოთება. ეს შეიძლება ჩაითვალოს მესამე გზით, როგორც ქრისტეს ნების მიხედვით, რომელიც აირჩია სიკვდილის მოთმინება მამის მორჩილებაში. თავი დაიმდაბა და მორჩილი გახდა თვით სიკვდილამდე, ჯვარცმით სიკვდილამდე. ფილიპე ეპისტოლეს მეორე თავის მეორე მუხლი. და პიროვნების სიყვარულისგან, იარეთ სიყვარულით, როგორც შეგუყვარა ქრისტემ და ჩვენი გულისთვის შესაწირავად და კეთილსურნელოვან მსხვერპლად მისცა თავისი თავი ღმერთს. ეპისტოლეთა ეპისტოლეს მეხუთე თავის მეორე მუხლი. ამ თვალსაზრისით ქრისტეს სიკვდილი დამსახურებული და კმაყოფილი იყო ჩვენი ცოდვებისათვის. ეს ღვთის მიერ იქნა მიღებული, როგორც საკმარისი ყველა კაცის შერიგებისთვის. თუმცა ისინი, ვინც ქრისტე მოკლა, რომელთაგან ზოგი მისი ლოცვით იქნა გადარჩენილი. მამაო, მიუტევე ამათ, რადგან არიციან რას ჩადიან. ლუკას სახარების 23-ე თავის 24-ე მუხლი. შემდეგ, როდესაც ის ამბობს არა მარტო ამითო, მეტადმეტე მუხლი, ის აჩვენებს, რა სარგებას მივიღებთ ახლაც. იგი ახლაც კი მადლის საშუალებით ამბობს, რომ არამხოლოდ ასე, ესე იგი არამხოლოდ იმ დიდების იმედით, რომელსაც მომავალში ველოდებით, არამედ ჩვენ ახლაც უნდა გვიხაროდეს ღმერთით, ვინც იქადეს უფლით იქადოს. ამბობს მოციქული მეორე კორინთელთას 9-ე თავის 17-ე მუხლში. და ეს ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მეშვეობით, რომლის მეშვეობითაც ჩვენ ახლაც კი მივიღეთ ჩვენი შერიგება, ისე რომ ჩვენ მტრობიდან მეგობრობამდე შეგვცვალა. მისი მეშვეობით შემოიდგა ყოველი, კოლოსეთა ეპისტოლეს 1-ე თავის 20-ე მუხლი. ჩვენ მისი ცხოვრებით ვიხსნით ცოდვასა და დასჯისგან თავს. და ჩვენ არამხოლოდ დავიხსნით ბოროტებას, არამედ ვიხარებთ ღმერთითაც, ანუ იმ ფაქტს, რომ მომავალში ჩვენც იგივე ვიქნებით. დიდება, რომელიც ჩვენ მომეცი, მე მივეცი მათ, რათა იყვნენ ჩვენსავით ერთნი. ამბობს იესო გეთსიმანეს ბაღში იოანეს სახარების 19-ე თავის 22-ე მუხლში. ეხლა განვიხილოთ 18-ე მუხლი, რომელთა ეპისტოლეს 5-ე თავის. ვინაიდან როგორც ერთი კაცის მიერ შემოვიდა ცოდვა ამ ქვეყნად, ცოდვის მიერ კი სიკვდილი, ისე სიკვდილიც გადავიდა ყველა კაცში, რადგანაც ყველამს ცოდა. განვიხილოთ. მაშასადამე ის ამბობს, რომ ჩვენ შერიგებული ვიყავით ქრისტეს მეშვეობით, რადგან შერიგება მოვიდა სამყაროში ქრისტესგან, როგორც ცოდვა შემოვიდა სამყაროში ერთ ადამიანის მეშვეობით, კერძოდ ადამის მეშვეობით. და როგორც ადამში კვდებიან ყველანი, ისე ქრისტეში იცოცხლებს ყველა. 1 კორინთელთა 15-ე თავის 24-ე მუხლი. აქ უნდა აღინიშნოს, რომ პელაგიელი ერეტიკოსები, რომლებიც უარყოფდნენ ჩვილებში ორიგინალური ცოდვის არსებობას, ამტკიცებდნენ, რომ მოციქულის ეს სიტყვები უნდა იყოს გასაგები ფაქტობრივი ცოდვის შესახებ, რომელიც მათი აზრით ამ სამყაროში შევიდა ადამის მეშვეობით, რადგან ყველა ცოდვილი მიბაძავს ადამს. ადამივით გადავიდნენ ჩემს აღთქმას, იქ მიღალატეს მე, ოსია წინასწარმეტყველის 6-ე თავის 17-ე მუხლი. მაგრამ როგორც ავგუსტინე ამბობს, მათ წინააღმდეგ, თუ მოციქული არ საუბრობდა ფაქტობრივი ცოდვის შესასრულზე, ის არ იტყოდა, რომ ცოდვას შემოვიდა ამ სამყაროში კაცის მეშვეობით, არამედ ეშმაკის მეშვეობით, რომელსაც ცოდვილი მიბაძავდა. მაგრამ ეშმაკის მოშურნეობით სამყაროში სიკვდილი შემოვიდა და მისი წიხდომენი განეცდიან მას. სოლომონის სიბრძნე 4-ე თავის 24-ე მუხლი. ამრიგად, ინტერპრეტაცია იმაში მდგომარეობს, რომ ცოდვა ადამში შევიდა ამ სამყაროში არამხოლოდ იმიტაციით, არამედ პროპაგანდითაც, ანუ ხორცით დაავადებული წარმოშობით. ეპესელთა ეპისტოლეს 4-ე თავის 13-ე მუხლის შესაბამისად. ბუნებით დანარჩენთა მსგავსად შეისხვის შვილი და ასევე ფსალმუნები 51-ე თავის 6-ე მუხლის თანახმად. აჰა, უკანონოდ ჩავისახე. მაგრამ შეუძლებელი ხდება, რომ ცოდვა გადავიდეს ერთი ადამიანი და მეორეზე სხეულებრივი წარმოშობის გზით, ვინაიდან მიუხედავად იმისა, რომ სული არ არის თესლში, მაგრამ მასში არსებობს ძალა, რომელიც სხეულს განასახიერებს სულის მისაღებად, რომელიც, როდესაც იგი სხეულში შეიჭრება, იღებს თავისთავად ცოდვის მატარებელს სულის დაცემულ მიდრეკილებასაც. აქედან გამომდინარე, სხეულის მეშვეობით ბავშვები
მშობლებს ემს გავსებიან ხასიათით, ქსევებით, ანუ ბავშვი მშობლის ანარეკლია. ასევე ამ გაგებით შესაბამისად ისევე როგორც ადამიანის ბუნება მოპოვებულია თაობასთან ერთად. თაობიდანვე თაობას გადაეცემა ეს ნაკლიც, რომელიც მან მიიღო პირველი მშობლის ცოდვისაგან. ანუ ადამიანი ჩასახვისთანავე ავტომატურად იღებს ისეთივე ცულის დაცემული მიდრეკილების ქონის ხეულს, რომელიც გააჩნდა მის მშობელს ურჩობის სახით. აქ უნდა აღინიშნოს მაცხოვრის ქალწულისაგან შობაც, რაც ჩვენნაირი ვნებიანი სხეული მიიღო ჩასახვით, მაგრამ მას არ ჰქონია ჩვენნაირი დაცემული სულის მიდრეკილება, ვინაიდან ის არ ყოფილა მამაკაცის თესლისგან დაბადებული. მაგრამ როგორც ქალისგან შობილმა მან მიიღო ჩვენნაირად მსგავსი უძური ვნებიანი სხეული და ის განადიდა თავისი ჯვარცმითა და აღდგომით. აქედან ვიგებთ, რომ ადამიანისგან შეუძლებელია სულიერი მდგომარეობიდან მიმოვაწეროთ ცოდვის არსი, ვინაიდან იბის დაბადებიდანვე ატარებს ასეთ დაცემული სულის მიდრეკილებიან ხწნად სხეულს და აღარაა გასაკვირი უსამართლობის და ბოროტების მიზეზი. ის მოკლებულია ხსნას და განიცდის ოხრას და წუხის შექმნილი ვითარების გამო. ხორცში მოვლინებულია თავისი წინაპრის მეშვეობით, ვინაიდან გამრავლების სახით ადამი იკურთხა და როგორიც ამ შობელი, ისეთივე ბუნებისა და სულის მატარებელია მისი შვილიც, გამგრძელებელი ამ ცოდვილიანი ბუნების და საჭიროებს კუნას, ხსნელს. აქედან გამომდინარე პიროვნული ცოდვა მე როგორც პიროვნებას მე ვაგებ ამაზე პასუხს და არ ადამი, მაგრამ როგორც ადამი არის მატარებელი ამ ბუნების, ეგ არ ამართლებს ჩემს მიერ ჩადენილ ბოროტებას, ვინაიდან ადამისგან გამოვიდა აბელის და კაინის, მაგრამ კაინმა ძმა მოკლა, რაც ადამის ბრალი არ ყოფილა. ამიტომ აქ საუბარია ორიგინალურ ცოდვაზე, რომელთაც ადამიანი იბადება ცოდვაში, ისახება უკანონობაში და თავისთავად განიცდის წუხის, ვინაიდან მისი სული ისწრაფის ხსნისაკენ, სულიერი საკვების მისაღებად, ჰარიდან არავინ ვიბადებით, ამიტომ ვინც ჩვენ მოგვავლინა ამ ქვეყნად, მისგანვე ვიღებთ შემწეობას. ეს ნაკლი არის ორიგინალური სამართლიანობის ნაკლებობა, რომელიც ადამიანის ბუნებასთან ერთად უნდა გადაიცეს მის შთამომავლებს. შესაბამისად, ამისა ორიგინალური სამართლიანობის დაკარგვა ცოდვით გადაიცა მის შთამომავლებს, ანუ ადამიანი დაინფიცირდა ადამიანური ბუნებით, ადამიანის ცოდავს თავისივე ბუნების მიზეზით. მიუხედავად იმისა, რომ პირველი მშობლის პირველი ცოდვა შთამომავლებს გადაეცემა თაობიდან, მან მაინც მისი სხვა ცოდვები, ან სხვა კაცთა ცოდვებიც კი არ გადადის მათ შვილებზე, რადგან ეს მხოლოდ ადამის მეშვეობით მოხდა პირველი ცოდვა, რომელთაც ბუნების სიკეთე, რომელიც თავდაპირველად უნდა გადაეცემოდა თაობას, დაიკარგა. მოგვიანებით ყველა ცოდვაში იკარგება პირადი მადლის სიკეთე, რომელიც არ გადადის სხვის შთამომავლებზე. ეს ასევე ახსნის იმას, თუ რატომ მოხდა ადამიანის ცოდვისაგან დახსნა მისი მონანიების საშუალებით. არ მიატოვა გაყიდული მართალი, არამედ ცოდვისაგან დაიხსნა იგი, სოლომონის სიბზნე მიათე თავის მეცამეტე მუხლი. მიუხედავად ამისა, მისი მონანიება ვერ შეძლებდა შთამომავლებზე ცოდვის არიდებას, რომელიც პირადად მისგან არ გავრცელებულა. ამიტომაც მოციქულმა კარგად თქვა, ერთი კაცის მიერ შემოვიდა ცოდვა და არა ცოდვებიო, თუმცა ფსამუნებში წერია მრავლობითი ცოდვები. ცოდვით დაურსულდა ჩემზე დედაჩემი, 52 ფსამუნის 7 მუხლი. რადგან ის ბევრ ცოდვას შეიცავს, რამდენადაც სხეულებრივი სულის კორუფცია, ფომეს ლათინურად, მიგდებს ერთ მრავალ ცოდვას. თუმცა როგორც ჩანს, ორიგინალური ცოდვა ამ სამყაროში შემოვიდა არა ერთი კაცის, კერძოდ ადამის, არამედ ერთი ქალის მეშვეობით, კერძოდ ევას მიერ, რომელმაც პირველად შეცოდა. ქალისგანაა სათავე ცოდვისა და მის გამო ვიხოცებით ყველანის, ზირაქის სიბრძნე 25 თავის 24 მუხლი. ამაზე პასუხი პრიორიტეტულია ორი გზით. ერთი გზით, რადგან წერილის ჩვეულება არის გენეალოგიების წარმოდგენა არა ქალის, არამედ მამაკაცის მეშვეობით. ამრიგად მოციქულის ცოდვის გენეალოგიაში მოცემული არა ქალი, არამედ მამაკაც. სხვა გზით, რადგან ქალი კაცზეგან იყო აღებული, შესაბამისად ის, რაც ქალს ეხება, მამაკაც მიეწერება. მაგრამ ეს შეიძლება აიხსნას სხვა და უკეთესი გზით, კერძოდ რომ მას შემდეგ, რაც ორიგინალური ცოდვა ბუნებასთან ერთად გადადის, როგორც უკვე ითქვა, მაშინ ისევე როგორც ბუნებას გადაეცემა მამაკაცის აქტიური ძალა, ხოლო ქალი უზრუნველყოფს საქმეს ორიგინალურ ცოდვას. თუ ადამი არ შეცოდავდა, მაგრამ მხოლოდ ევა, ცოდვა არ გადაეცემოდა მათ შთამომავლებს, რადგანაც ქრისტემ არ შეასრულა ორიგინალური ცოდვა, რადგან მან თავისი ხორცი მხოლოდ ქალისგან მიიღო. ავგუსტინე იყენებს პავლე მოციქულისგან ამ სიტყვას პასუხად ერეტიკოს ჯულიანზე, რომელმაც კითხა: ვინც იბადება არაა ცოდვაში, ის ვინც მას შობს, არც ის ცოდავს და არც ის ვინც მან გააჩინა, არც ის არის ცოდვაო. უდანაშაულობის ასეთ გარნიზონში ფიქრობთ, რომ ცოდვა შემოვიდა? მაგრამ ავგუსტინე პასუხობს: რატომ ეძებთ ბზარს, რომელსაც თქვენ გაქვთ ფართო კარიბჭე, რომელსაც თქვენ ფართო გზა გაუხსენით? რადგან მოციქულის თანახმად ცოდვა შემოვიდა ამ სამყაროში ერთი ადამიანის მეშვეობით, შემდეგ ის ეხმიანება სიკვდილის შესვლას ამ სამყაროში. როდესაც ამბობს და ცოდვის მეშვეობით სიკვდილი შემოვიდა ამ სამყაროში, ნუ ეშურებით სიკვდილის ჩვენი ცხოვრების შეცდომებით. ავგუსტინე დე ნუპტის ეტ კონს, წიგნი მეორე, გვერდი 28. ამასთან, როგორც ჩანს, სოლომონ ესე იგი
nu ușurăbiți sigurit, cu nici scorebiți, restonabiți, solomon, zebiți, ne pirul, tauiți, metru, metru, metru. Am asta în rogor, chans, sigurit, ar gaun din areop, sot visca, aramet bune visca, materii, s-ar se bubisca, adamian, scheul, sapiris, pirul, elemente visca, ședgeba, dar mai ce da, mi-mi-mi-mi-mi bune bitaris, conum pirul, pasul, iar este isrom, adamian, este bune, bașe, ele, bacani, hile, bode, sau exit, el exit, mi-ti structurul, principe, vișe, sa va mi se, ce ne chise, pirul, bune, priviu, acte în gaun din are, se ne cam bubsrom, sigurit, bune, priviu, e da, ar adamian, este tu, tascea. Sfăgurată, șeileba, ceaitoa, sadamienz buneba, imponze, tu, ra, uzrunul, copta, mas. Hteurim, că ce vuleba, mas, originalul, samartianobit, e samartianoba, isahamzi, poiho, romășit, adamienz, goneba, hteis, cueși, ho, gonebis, cueși, opi, sulis, cue de zalebi, sulis, cueși, opi, scheuri, da, adamienz, cueși, opi, colea, care ganira, mrișe, de gadeț, manam, sanam, adamienz, goneba, dar ce ahmertis, cueși. Tabali, zalebi, cum devare, ne gornirul, scholos, scheuri, suls. Mizgan sitios hrishets kutis gareshe da adamianis garegnuli mishnelobit im gagebit rom qovolive emsakhureboda adamians romelits verazdros ganistida matkan raime zians ღვთიური მტკიცებულება ადამიანისათვის ეს დაგეგმილი იყო რაციონალური სულის ღირებულების გათვალისწინებით რომელიც როგორც უხსნელი იმსახურებდა უხსნელ სხეულს მაგრამ იმის გამო რომ სხეული რომელიც საპირისპირო ელემენტებისგან შედგება გრძნობათა ინსტრუმენტად იქცა და ასეთი სხეული ვერ შეძლებდა მისი ბუნების ძალისხმევით იყოს უხსნელი. კეთილგანწყობილი ღვთიური ძალა, რომელიც ადამიანის ბუნებას მოკლებული იყოს სულის ძალებით. უხსნელი ისეთივე როგორც მეტალის დამუშავება შეუძლია შექმნას კინა, რომლიდანაც ხმას გააკეთებს. ეს არის ძალა, რომელიც მეშვეობით ის არასოდეს დაჟანგდება, ანუ გაიხწნება. ასევე როგორც ადამიანის გონება კანონკა ღმერთს ოდის მეშვეობით, მან დაკარგა ძალა იკონტროლებინა სხეული და გარე შემთხვევები, შესაბამისად ის გახდა მოკვდავი ჩვეული მემკვიდრეობითი და გარე წყაროების ზემოქმედების შედეგად. შემდეგ, როდესაც ის ამბობს და ასეც მოხდა, სიკვდილი მეთორმეტე მუხჭი ისაჩვენებს ამ პროცესის უნივერსალობას, როგორც სიკვდილის ისე ცოდვის თვალსაზრისით. Მაგრამ საპირისპირო მიზნით, ზემოთ იგი მკურნალობდა პირველ რიგში ცოდვის შესვლას. Შესვლას, რაც სიკვდილის მიზეზია. Მაგრამ ახლა ის პირველი მოციქული პირველ რიგში ეხება სიკვდილის უნივერსალურობას, როგორც რაღაც უფრო აშკარას. ამრიგად იგი ის ამბობს, და ასე რომ სიკვდილი ამ პირველი მშობლისო და ყველასთვის გავრცელდა, რადგან მამაკაცი იმსახურებს გარდაცვალებას აუცილებლობის გამო. Რადგან ამას განიცდიან ძირძველი წარმოშობის გამო, ყველანი დავიხოცებით და მიწაზე დაღრული წყალებით აღარ შეუგროვდებით. Მეორე მეფეთას მეთოთხმეტე თავის მეთოთხმეტე მუხლი. Ვინ არის ვაჟკაცი, იცოცხლოს და არ იხილოს სიკვდილი, გადაარჩინოს თავისი სული ჯოჯოხეთის ხელიდან. 92 ფსალმურის 59 მუხლი. Ადამიანთა თაობაში არსებობს სხეულებრივი მასალა, რომელსაც ქალი აფუჭებს და აქტიური ძალა, რომელიც მამაკაცის თესლშია. Ორივე წარმოშობით ადამიანიდანაა, როგორც მათი პირველი პრინციპი. ამრიგად მათზე ნათქვამია, რომ მასში იყო თესლი სხეულებრივი ნივთიერებების შესაბამისად, რამდენადაც მისგან ორივე გამოვიდა. მაგრამ ქრისტეს თაობაში იყო ფიზიკური ნივთიერება, რომელიც მან ქალწულისგან მიიღო. მამრობითი თესლის ადგილზე იყო სულიწმინდის აქტიური ძალა, რომელიც ადამიდან არ გამომდინარეობს. შესაბამისად, ქრისტე არ იყო ადამში მისი სათესლე ძალის მიხედვით, არამედ მხოლოდ სხეულის შინაარსის მიხედვით. ამრიგად, ჩვენ არა მხოლოდ ადამისგან ვიღებთ ცოდვას და ვთანხმდებით მას, ჩვენც ასევე მისგან გამომდინარეობს ადამიანის ბუნება, როგორც აქტიური პრინციპი, რაც ნიშნავს მასში ყოფნას თესლის ძალის მიხედვით. მაგრამ ეს არ შეესაბამება ქრისტეს, როგორც უკვე ითქვა. Ანუ მეგობრებო, აქ საუბარია რაზე? Აი, მაგალითად, ქრისტეს ყავდა თუ არა ცოლი და ჰქონდა თუ არა ტოლვა ქალის მიმართ. Როგორც ღმერთი, მას არ ჰქონდა გულის თქმა და არც თავისთავად არც ეკრემოდა ტოლვა, იმიტომ რომ მამაკაცის თესლისგან არ შობილა და ასევე ნუ შეგვეშლება ჩვენა, რომ მაგალითად თანაგზნობი გახდა ყველაფერშიო და ჩვენს მიმართო ყველაფერში თანაგზნობიო. იგი იმას არნიშნავს, რომ იმას ჩვენსავით გული უთმინდა ქალებზე და ანუ მაშინ თავის თვითონ აღარ იტყოდა, რომ ვინც შეხედა ქალს გულის თქმით, მან უკვე იმრუშა თავის გულშიო. გამოდის, რომ ჩვენ თუ ვიტყვით, რომ ის ყველანაირად თანაგზნობია და თანაგზნობს ჩვენს ცოდვაში, რადგან ცოდვის სხეული ჰქონდა, მაშინ გამომდინარეობს, რომ ვადანაშაულოთ ქრისტეს ცოდვის ჩადენაში, რაც უსამართლობა არის, ხო? მას ჰქონდა ჩვენის ცოდვიანი სხეული, მაგრამ არ ჰქონდა ცოდვის მიდრეკილება, ანუ ტოლობა და ცოდვისკენ გაფიქრება და ცუდი ფიქრები ადამიანის მიმართ არ ჰქონდა, ისეთი როგორი ჩვენ გვაქვს, ბოროტი ფიქრები. ამიტომ არ უნდა შეგვეშალოს ჩვენ, მეგობრებო, დაემსგავსა ჩვენ ადამიანის სხეულს და ჩვენსავით უძლურებაში, ანუ უძლურებაში ის განუგეშებს, რო წერია გვითანაგზნობსო. ეს თანაგზნობა არ ნიშნავს, რომ ჩვენ ბოროტები ჩადენაში გვითანაგზნობდა.
გავაგრძელოთ მეგობრებო და ბოლოს როგორც ჩანს ორიგინალური ცოდვა ყველაზე არ გადადის რადგანაც მოინათლნენ განწმენდილი ორიგინალური ცოდვისგან აქედან გამომდინარე როგორც ჩანს მათ არ შეუძლიათ გადასცენ თავიანთ შთამომავლებს ის რაც მათ არ აქვთ პასუხი ის რომ ნათლობის მეშვეობით ადამიანი თავისუფდება ორიგინალური ცოდვისგან რამდენადაც გონება აქვს მაგრამ ცოდვის ინფექცია რჩება მაინც ხორცით ამრიგად მოციქული ამბობს ქვემოთ მეშვიდე თავის 22-23 მუხლებში რომელთა ეპისტოლეს ვინაიდან როგორც შინაგანი კაცი ღვთის ჯულით ვტკვები მაგრამ ჩემს ასოებში სხვა ჯულს ვხედავ რომელიც ეურჩება ჩემი გონების ჯულს და ცოდვის იმ ჯულის ტყვედ მაქცევს რომელიც არის ჩემს ასოებში ადამიანი კი არა გონებით ბადებს ბავშვებს არამედ ხორცით ადამიანი გონებით კი არა ბადებს ბავშვებს არამედ ხორცით შესაბამისად ის არ გადასცემს ქრისტეს ახალ ცხოვრებას არამედ ადამის ძველ ცხოვრებას ხოლო როდესაც შემდეგ უკვე ადამიანი იღებს ინფორმაციას ქრისტეს შესახებ, ის უკვე ინათლება სულიწმინდაში და კვდება ცოდვისათვის, იმ ცოდვისათვის, ანუ ცოდვას მოუკვდით. ახლა წავიკითხოთ თეოდორე კირილის განმარტება. მეგობრებო, არ დაიბნეთ ხოლმე, როდესაც მართლმადიდებელი, ანუ ეს მართლმადიდებელი მამები არ არიან ჯერ ერთი. მესამე საუკუნეში ქრისტიანობა ერთი იყო, არანაირი დენომინაციებად არ იყო დაყოფილი მეთორმეტე საუკუნეში, ხოლო მეთორმეტე საუკუნეში დაიყო სამ დენომინებად კათოლიკობად, პროტესტანტობად და მართლმადიდებლობად. ამიტომ, როდესაც მე მომყავს ივანე ოქროპირის და თეოდორე დეკვირილის განმარტებები, არ უნდა იფიქროთ, რომ მე რომელიმე დენომინაციის მიმართ ვარ ტრულად განწყობილი და ასე ვთქვათ, ავტორიტეტად ვასახელებ ამ ამებს. თუმცა, ჩემთვის ავტორიტეტი არის წმინდა წერილი და ესენი ეს ადამიანები მჭირდებიან მე, რომ გამაცნონ წმინდა წერილის შინაარსი. და არ ფიქრობ რომ მაგალითად ხელი ვკრათ ამ ადამიანს და შრომა დავუკარგოთ ხო აუცილებლად უნდა მოვისმინოთ ისინი რას ამბობდნენ ამ ყველაფერზე და რაც კარგია მოიღო და რაც არ მოგვეწონება ის ვამხილოთ აი წავიკითხოთ მეგობრებო ეს არის მე-12 მუხლის განმარტება თეოდორე და კვირილის მეხუთე თავის რომაელთა ეპისტოლეს ვინაიდან როგორც ერთი კაცის მიერ შემოვიდა ცოდვა ამ ქვეყნად ცოდვის მიერ კი სიკვდილი ისე სიკვდილიც გადავიდა ყველა კაცში რადგანაც ყველამ ცოდა ღმერთმა, როდესაც შექმნა ადამი, დააჯილდოვა იგი გონის ძალის სავარჯიშოდ, მისცა მას ერთი მცნება, რადგანაც გონით დაჯილდოებულს აქვს უნარი გაარჩიოს სიკეთე და მისი საწინააღმდეგო, ამიტომაც შეუძლებელია მისი ცხოვრება მცნების გარეშე. მოტყუებულმა, როდესაც დაარღვია მოცემული მცნება, მაშინ ჯუმდებელმა დასაწყისშივე მცნებას დაურთო ზედ სასჯელის მუქარაც. ამიტომაც ადამი, როდესაც უკვე იმყოფებოდა სიკვდილის განაჩენის ქვეშ, შვა კაენის შეთი და სხვები. ყველა ვინც ადამიანისგან წარმოიშვა, რომელიც უკვე მოკვდავი იყო, მათაც უკვე ჰქონდათ მოკვდავი ბუნება. ასეთ ბუნებას კი ბევრი რამ ჭირდება: საჭმელი, სასმელი, დასაწყისი საცხოვრებელი და სხვა. ამ ყველაფრის საჭიროება იწვევს ვნებას, გადაჭარბებულობისას, ანუ მეტის ქონის სურვილი კი შობს ცოდვას. ამიტომაც მოციქული ამბობს, რომ როცა ადამიანმა შეცოდა და ცოდვის გამო გახდა მოკვდავი, ეს მოკვდაობა გავრცელდა მთელს შთამომავლობაზე. სიკვდილის გადავიდა ყველა კაცში, რადგანაც ყველამ ცოდა. მაგრამ არაწინაპრის გამო, არამედ თავიანთი ცოდების გამო, ყველა მოიწევს საკუთარ თავზე სიკვდილს. ანუ დასკვნა ეხლა. პირადად მე ადამიანის პიროვნული ცოდვა კი არ მომეკითხება, მე რაღაცა შეცოდა. არამედ ადამიანის ცოდვის გამო მოკვდაობაში შეძენილი, გადაჭარბებული მოთხოვნილების მიზეზით გაჩენილი ცოდვა მომეკითხება, რომელსაც ყველა ჩავდივართ. გავაგრძელოთ მეგობრებო, ეს არის მეხუთე თავის 13-ე მუხლი. წავიკითხოთ და გავაჩვენოთ. რადგან ცოდვა ჯულამდე იყო ქვეყნად, მაგრამ თუ ჯული არ არის, ცოდვა არ შეირაცხება. თუმცა ადამიანიდან მოსემდე სიკვდილის უფლება მათზეც, რომელთაც ადამიანით არ შეუცოდოთ, ვინც არის მომავლის ხატი. ხან განვიხილოთ. მოსეს კანონის შემოღებამდე ორიგინალური ცოდვა იყო ამ ქვეყნად, ვინაიდან ბუნებითად ასეთი იყო ადამიანის ბუნება, მაგრამ ფაქტობრივი ცოდვის წინაშე ის შემდეგ მოზარდობის პერიოდში დადგა. არიპოება ქვეყნად მართალი კაცი, რომელიც იქმოდეს კეთილსაქმეს და არ ცოდავდეს. ეკლესიას ისტიგნის მეშვიდე თავის მე-20 მუხლი. აქედან გამომდინარე კი ვიგებთ, რომ ცოდვა არამარტო ჯულამდე, არამედ ჯულის შემდეგაც მოქმედი იყო. ვინ იტყვის სუფთა გული მაგვს და ცოდვისგან განვიწმინდეო, იგავთა წიგნის მე-20 თავის მე-9 მუხლი. მიუხედავად იმისა, რომ კანონი ცოდვას არ აშორებდა ადამიანს, ის ისე ცოდნას იძლეოდა, რაც მანამდე არ იყო აღიარებული კაცობრიობაში. მაგალითად, ორიგინალური ცოდვა ბავშვობით გვაქვს უკვე, მაგრამ ფაქტობრივი ცოდები ზოგი რამ ისეთი იყო, რომ არ მიიჩნეოდა ადამიანებისათვის ცოდვას, რაც მოსეს ჯულმა უკვე საჯაროდ აკრძალა. მანამდე კი ჩვეულებრივი მოვლენა იყო და ცოდვა დაართვლიდნენ. კერძოდ, არინდომო შენი თვისტომის სახლი, არინდომო შენი თვისტომის ცოლი, არც მისი ყმა, არც მისი მხევალი, არც მისი ხარი, არც მისი სახედარი, არც არაფერი მისი ქონებიდან. გამოსვლათ მე-20 თავის მე-17 მუხლი. მაგრამ გარკვეული ცოდვები მოსეს ჯულამდე იყო მიჩნეული, რაც ბუნების კანონს ეწინააღმდეგებოდა. ამერიკად იოსები ციხეშია მრუშობის ბრალდებით. დაბადების წიგნის 39 თავის მე-11 მუხლი.
შემდეგ კი მოციქულის სიკვდილის ახსენებს მართალია ცოდები არ იყო აკრძალული ჯერ კიდევ კანონის წინაშე, მაგრამ ადამიდან მოსემდე სიკვდილი მაინც უფევდა. Მოკლავს ცოდვის ბოროტება 31 სამუნის 21 მოხლი. ცოდვის საძირკველიდან ადამიდან მიიყვანა მოსეს კანონამდე. Რადგან ჯული მოსეს მიერ მოგვეცა იოანეს სახარების პირველი თავის 17 მოხლი. Არა მხოლოდ მათზე, ვინც ცოდავენ, არამედ მათზეც, ვინც ადამიანივით ცოდვილებად, ანუ შეცდენილებად ითვლებოდნენ, მაგრამ რეალურად მაინც ცოდავდნენ. Ადამიანივით გადავიდნენ ჩემს აღთქმას, ოსიას მეექვსე თავის 17 მოხლი. იმეორებდნენ, რამ ადამიანის ურჩობას ღმერთის მიმართ ასეთი ქცევით ბავშვებიც კი დაზარალდნენ. Და მათზეც, ვიცი ცოდვებიც არ გავდა ადამიანის შეცდენას, ანუ ისეთ ბავშვებსაც კი, რომლებიც ჩადენილ ცოდვებს არ ჩაიდენდნენ, რადგანაც ისინი დაზარალდნენ სხეულში სიკვდილის კანონის მიღებამდე და მის შემდეგ. ვინ არის ვაჟკაცი სიცოცხლეს დაარეხილოს სიკვდილი? 95 სამუნის 58 მოხლი. მოსეს კანონამდე იყო და ფაქტობრივი ცოდვა სამყაროში, როდესაც ადამიანები ჩადიოდნენ ბოროტებას. ბოროტეულნი იყვნენ სოდომები და დიდად ცოდავდნენ უფალს, დაბადების წიგნის 13 თავის 13 მოხლი. მაგრამ ცოდვა არ იყო დაწესებული, სანამ არ შემოვიდა კანონი. Მაგრამ ეს არ იყო კაცის დასაჭირად მიჩნეული, ვინაიდან არსებობს ჩანაწერები, სადაც ადამიანები ცოდვის ჩადენისათვის ისჯებოდნენ ჯულის შემოღებამდეც, იხილეთ დაბადების 39 და 40 თავები. მაგრამ ეს ღვთის სასჯელად არ განიხილებოდა, რადგანაც ამ დროს არ სჯეროდათ, რომ ღმერთი ან სჯიდა და ან აჯილდოებდა ადამიანებს დამოქმედებით. ღრუბელი აქვს საფარველი და ვერ იხედება ცარგვალს უგლისო გარშემო. იობის წიგნის 22 თავის 19 მოხლე. მაგრამ მას შემდეგ, რაც კანონი შემოვიდა, ღმერთი მიჩნეული იქნა დამსჯელად და ცოდვინი ღმერთმაც დასაჯა. არ და არამხოლოდ კაცებმა. შესაბამისად, ამისა ისინი, ვინც არ თვლიდნენ, რომ ღმერთი ცოდების გამო ჩიდა ადამიანებს, მიესწრნენ თავაშობულებას. ხოლო როდესაც კანონი მოსეს მეშვეობით იქნა მიღებული, მან დაიწყო ცოდვის მეფობის შესუსტება, ღვთიური განაჩენის შიშით აღძრული. შენ კი აქ იდექი ჩემთანა გამოგიცხადე ყველა მწდებას, წესსა და სამართალს, რომელიც უნდა ასწავლო მათ, რომ შეასრულონ იმ ქვეყანაში, რომელსაც დასამკვიდრებლად ვაძლევ, მეორე ჯულის 5 თავის 28 მოხლე. მე ვამბობ, რომ ცოდვა მეფობდა, სანამ მოსე არ დაასრულებდა მათზეც, ვინც ადამიანის მსგავსებაში ცოდავდა. ადამს მართლაც ჯეროდა, რომ ეშმაკის დაპირება უფრო მეტია, ვიდრე ღმერთის მუქარა, როგორც ეს ნათელია დაბადების წიგნიდან, მე გვერდი მესამე. ამრიგად მან ღმერთს ეშმაკი არჩია, თავი მესამე, ხო? ამრიგად მან ღმერთს ეშმაკი არჩია, მას შესაძამე კერტაყვანის მცემლები ადამიანის ცოდვის მსგავსად ცოდავდნენ, რადგან ისინი უარს იტყვიან ღვთის თაყვანისცემაზე ეშმაკის თაყვანისცემლობის გამო. მაგრამ წინა თავის მუხლებში მოციქულმა თქვა, იქ სადაც არ არსებობს კანონი, არ არსებობს რაიმე დანაშაული, 4 თავის 15 მოხლში, რომელთა ეპისტოლეს. მაგრამ აქ საუბარია ისეთ კანონზე, რომელიც უკვე აღიარებული იქნა ღმერთის დასჯად. მანამდე კი ჩვეულებრივად იყო ცოდვა სამყაროში ადამიანთან მოსომდე მოყოლებული. თუმცა არ არსებობდა ღვთიური გადმოცემა იმისა, რომ ეს ცოდვა ღმერთის საწინააღმდეგო იყო. ანუ ვინმე რომ არ იფიქროს, თითქოს სიკვდილი კანონმა შემოიღო და მანამდე ეს არ იყო, ამიტომ ან ათქვამი, რომ ორიგინალურმა ცოდვა მისდე წარმოშვა სიკვდილი ადამიანში. ასე რომ სიკვდილი ბოროტება კი არ, არამედ ცოდვაა ბოროტება, რომელიც კლავს ადამიანს. ანუ ორიგინალურმა ცოდვამ შემოიტანა სამყაროში სიკვდილი და არა ფაქტობრივმა მხოლოდ. ეს ორიგინალური ცოდვა კი სამყაროში ადამიანის მეშვეობით შემოვიდა. შემდეგ კი ის ამბობს, რომ ადამი იყო ქრისტეს წინასახე, ვინაიდან ის იყო მომავლის სახე, როგორც ადამიანის გამო შემოვიდა სიკვდილი სამყაროში, ასევე ქრისტეს მიერ სიცოცხლე პირველი კაცის მიწისაგან, მიწიერი მეორე კაცის ზეციერი. პირველი კორინთეთას 15 თავის 57 მოხლე. ქრისტესა და ადამიან შორის სხვა მსგავსებაც არსებობს. კერძოდ, ისევე როგორც ადამის სხეული ჩამოყალიბდა სქესობრივ კავშირის გარეშე, ასევე ხდება ქრისტეს სხეული ღვთისმშობლისგან. კვლავ, ისევე როგორც ქალი აიღებს მძინარე ადამის გვერდიდან, ასევე მძინარე ქრისტეს გვერდიდან გამოედინებოდა სიცხლე და წყალი, იხილეთ იოანეს სახარების 19 29 მოხლები, რაც გულისხმობს ზიარებას, რომელთაც შეიქმნა ეკლესია. ახლა, მეგობრებო, წავიკითხოთ იოანე ოქროპირის განმარტება 13 14 მოხლების შესახებ, 5 თავის. ეს არის ტომი 4, გვერდი 110. მეათე ჰომილია, რომელიც ეპისტოლეს. თუ ჯულის გარეშე არ არის ცოდვა, მაშინ სიკვდილმა როგორღა გაანადგურა ყველანი, ვინც ჯულამდე ცხოვრობდნენო? ჩემი შეხედულებით კი ჭკუასთანაც და მოციქულის თვალსაზრისთანაც უფრო ახლოს ის იქნება, რის თქმასაც ვაპირებ. მაინც რა, როცა მოციქული ამბობს, რომ ცოდვა ამ ქვეყნად იყო ჯერ კიდევ ჯულამდე, ამით როგორც მე მგონია, იმის თქმას სურს, რომ ჯულის შეცოშემოღების შემდეგ გაბატონდა კანონის დარღვევის ცოდვა და შემდეგ მთელი ეს ხანი უფლებდა, სანამ ჯული არსებობდა, ვინაიდან ცოდვას არ შეეძლო გამტკიცებულიყო, ამბობს მოციქული, სანამ ჯული არ იყო.
Mas tu ki storit im codvam, romelic canonis darguvidan tsarmodga, shva sikbili. Mashi rogorqa daixotsner julamden tskhovrebni. Tu ki sikbilis pesvi codvashi edga, kholo codva sanam juli ar iqo, codat ar itveleboda, mashi rogorqa gabatunda sikbili. Akedan tskhadia rom ara es codva, ara canonis darguvis codva, aramet sva kerzot adamis urchovis codva iqo saerto dazienebis mizezi. Ეს რითმით კი ცდება იმით, რომ ჯულამდე მცხოვრების დაიხოცნენ. Ამბობს უფებდა სიკვდილიო ადამისისგან, ვიდრე მოსესადრე და მათ ზედაც, რომელთა იგი არა ეცოდა. როგორც უფებდა, მსგავსად გარდასვლისა მის ადამისა, რომელი იგი არ სახე მერმეთამად ჯამთაი. Ანუ როგორი რაღაცა იცით მეგობრებო? ნახეთ. მე-14-ე მუხში ამბობს ესეთ რაღაცას ახალქართულად, წავიკითხოთ და გასაგები იყოს. თუმცა სიკვდილი სუფევდა ადამიანთან მოსემდე მათსაც, რომელთაც არ შეუცოდათ ადამიანით, რომელიც მომავლის სახეა. ხდებით მეგობრებო? ხეთ განმარტავს ოქროპირი, ნახეთ. ამგვარად ადამი არის სახე იესო ქრისტეს. რა გაგებით? იკითხავ შენ იმ გაგებით, რომ როგორც ადამი იქცა სიკვდილის მიზეზად თავისი შთამომავლებისათვის, თუმცა მათ არ უგემიათ ხის ნაყოფი, მაგრამ სიკვდილის სამყაროში შემოვიდა ადამიანის მიერ აკრძალული ნაყოფის ჭამით, ასევე ქრისტეც იქცა გამართლების მიზეზად მათთვის, ვინც მისი ირწმუნეს, თუმცა მათ არ აღუსრულებიათ მართალი საქმეები, მაგრამ ჯვრის მეშვეობით გამართლება ყველას მოგვენიჭა. ახლა წავიკითხოთ. მე-15-ე, მე-19-ე მუხლები, ნახეთ. მაგრამ მადლის საჩუქარი არაა დანაშაულით, მაგრამ თუ ერთის დანაშაულით მრავალი მოკვდა, მით უმეტეს ბევრად ჭარბობს მრავალთა მიმართ ღვთის წყალობა და საჩუქარი ერთი კაცის, იესო ქრისტეს მადლით, რომელიც უხვად ეძლევა მრავალს. ხოლო საჩუქარი არ არის იგივე, რაც შემდეგი ერთი შემწოდებლისგან, რადგანაც განკითხვა ერთისგან გამოდის მჯავრდასადებად. მადლის საჩუქარი კი მრავალი დანაშაულის გასამართლებლად, ვინაიდან თუ ერთის დანაშაული ციკლინებებოდა ერთის მიერ, მით უმეტეს, რომლებიც უხვად მიიღებენ მათსა და სიმართლის საჩუქარს, იმეფებენ ცხოვრებაში ერთის იესო ქრისტეს მეშვეობით. ამრიგად, თუ კი ერთის დანაშაულით ყველა ადამიანს დაედო მჯავრი, ასევე ერთის სიმართლით ყველა ადამიანი გამართლდება სასიცოცხლოდ. იმისათვის, რომ ებრაელების შეკამათაზე ამბობს იოანე ოქროპირი, ასეთ კითხვას, როდესაც შეგუკამათებიან ებრაელები ადამიანთა მოდგმა, როგორ არის ხსნილი ერთი ქრისტეს დამსახურებითო, შენ შეგეძლოს შეეპასუხო, ასე ოქროპირი ამბობს. ადამიანთა მთელი მოდგმა როგორღაა დაჭრილი ერთი ადამის დანაშაულით, მით უმეტეს, რომ შედარებაც კი არ შეიძლება ცოდვისა მადლთან, სიკვდილისა სიცოცხლესთან, ეშმაკისა ღმერთთან, რომ მათ შორის უსასრულო მანძილია. ამიტომ, როცა საქმის რაობაც, აღსრულების ძალმოსილებაც და საქმისადმი შესაფერისობაც, ღმერთისათვის რომ ხომ უფრო ბუნებრივია იყოს ხსნელი ვიდრე დამშელი, ყველაფერი მიუთითებს, რომ უპირატესობა და გამარჯობა ქრისტეს მხარეზია. მაშინ მითხარი, რას ემყარება შენი ურწმუნოება, ხოლო აღსრულებული, რომ განჯას ექვემდებარება, მოციქულმე შემდეგი სიტყვებით დაამტკიცა. ვინაიდან როგორც ერთი კაცის ურჩობით ბევრი გახდა ცოდვილი, ასევე ერთის მორჩილებით ბევრი გახდება მართალი. ანუ, თუ კი ცოდვამ ასეთი ძალა შეიძინა თანაც ცოდვამ ერთი კაცისა, მაშინ გაცილებით დიდი ძალით მას, როგორც ვერ გადააჭარბებს მადლი, მადლის ფისა თანაც არა მარტო მამა ღმერთის, არამედ ძე ღმერთისაც, ეს უფრო ახლოა ჭკუასთან, ვიდრე პირველი. ერთი რომ მეორის ბრალის გამოიჯება, ეს მაინცდამაინც სამართლიდან არ გამოიყურება, ხოლო ერთის გადარჩენა მეორის მეშვეობით ღვთისთვის უფრო შესაფერისია და გონებისათვის მისაღებია. თუ კი პირველი მოხდა, მაშინ მით უმეტეს უნდა მომხდარიყო მეორეც. ანუ არაფერი უცხო, არაფერი არ მომხდარა რა. ხო, ეკითხებია როგორ მოხდაო ესა, როგორ უნდა მომხდარიყო, ერთი კაცის მიერ შემოსულიყო ცოდვა სამყაროში და როგორც მასეო ისე ერთი კაცი იესო ქრისტეს იესო ქრისტეს ჯვარცმის გამო მომხდარიყო გამოხსნა. ახლა გავაგრძელოთ მეგობრებო, წავიკითხოთ თეოდორე ტიკვრელის მოსაზრება ამ მუხლებთან დაკავშირებით. ეს არის მე-13-ე, მე-14-ე მუხლები, რომელთა ეპისტოლეს. ასე იგი, სუფევდა სიკვდილიო ადამიდან ქრისტეს მოსვლამდეო, რადგან მაშინ დამთავრდა სჯული, ვინაიდან იოანე ნათლისმცემლი და მოყოლებული დღემდე ცათასასვლელი ძალით იღება და
Talis mcheoli mita seven mas. Adgan scolați în asemet, la Twitter, Julie, eu înainte în asemet, la vin, mate saharibis, mete metavis, mete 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 Oțel 600 de daim sahura se gândește la test mișta omorobas gahua. Ase ve Cristian Rodesas, agasul am terisim marte, da, marțca se piris mi-o pe bada pirueli jahta, codretit. Amet ki Adamianor bunebas mianicea, si tot hrese gitas cu dara. Sigurile mi-o pe bada Adamida Mosemde. Esi maschi arnești în strom Mosem Moitanaxna, aramet este text de asemenea gavigot. Sigurile su pe bada Adamida Mosemde, anul juli, da, sa sulam de romeli, țares Cristian. Și de vet rumă te epistolis, mie te tauis, mie o trimu. Echat a lucrat hot megobro, voi se ahlidan. Metrut mete, metramete muhle bida, șem de cupro, te talurat ca varșit. Magram, Madrid se rodie, rogor, codua, vina idan, tu erti ce codă bet mirauali mokuda, mi tu metes Madrid, dar nici cu pisa erticați, si eso cristes Madrid. Brava sa most charm da si uhuit. Da arts nici e rogor sunt ceauri, erti ce codă, șem codis cam. Vinoi de mșciauri, el te șeți odebi să tu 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 șeți odebi să Moțicul i-am pus rom upris aloba imdina Didia, da Olgor Adamianis Siborodis, da Carmenze Maglat Gasrom, Madrid Zedzala, Arimateba Olgor Codvas. Și asta mi se da, mi se da, uitmat cu așemic, ale Humberto Șenic alobis, am șenim reavali, ședzile, șebrale, bisame, bis așale, ce mi tanașaul. Ormuz da mietem, sam unis pirul imohli. Am mizezite, Kainis damok ideboleba, sam Martinian, dar nis uarhopile. Zimia satanie, ce mi s-aș celi, am bops Kaini, da vă debis, mi-o trătavis, mi-o trătavis, mi-o trătavis, mi Tu erti kacis meșeobit, ce mu vidat odata sikutili aseve, erti kacis meșeobit, usaskrdot mivret, sicoskrda kurtkhova, rogorc zemot axsena. Qolani usaskrdot martlebia misi madi da Jesu Kristes smieri gamosqedvis tsqalobit, romaelit epistolis mesami tavis 24 mukhli. Aseve psamunebshi tseria, ukhvi kurtkhvebis shesakheb. Ahed maga s-a dat armost cu un entroid a moirii nicebic asta șoris. Ata urcinit se sam cu drebelat irune. Samus de meșute psamunis mesramete muhli. Amrgat, iz nișnolovat ambops rom ertis danașa ulișe, degat pe ulita irupa. Radgan, sicudili aris originalului sodis argumenti, rogorc zemot cu un adcomi, radgan smertma utra adams. Hod ketili se da borotis et snobis, his na opi arșe ceamou. Radgan, rogorc kishe ceam moku debit, tapa debit signis meuretavis meșute muhli. Tu ești madri romeric cu prozdieria, peurat upro uhod în cel deba. Mravali dzerom mie cu anadi de pamde. Mebrele te epistolis mi-au urtat uis mi-a temohli. Ise verugor codam mravali peruani, om mravu jedem ies mi-a ceden ies mi-a spirul ce uit, aseve mravali peruani, tu ești madri mravali adam ies. Holog merț caluț, uhod moga got obei gvari madri, mi-au recoltetas mețcri, tau ies mi-au remohli. Igi am bobstrom madri ta es curtheva, Iesu Kristes mier. Da misi sau sebi se gan hoila mimiret madli madli sa cil, Ivan Saharabis pirul tavis metexmete muhli. Aki șederebas ahtens madl sim halk, da vinci adam mimit ce soda tavisic el tapani semlobit. Magram upro ubadur krianian podarta sa sui belni, romeric merteps u codebe. Adam e tahilit nak nar socrosa da verzk s helun nebis knilebes, holote camusahuleus, anus argeblo quas, sul velebis helit nakateps, sibnis signis mecamete tavis meate muhli. Adam este zgâus la codanec, ertapani se vorbit, magram matse, cane cutuna madri. Colau șegibraleps, cuen, doctor, cuen, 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 Șauri, eu erti ce codă bisatul sa ciuneblat. Horogorc, zemul muhalși, axenem smoțicului. Sicutiliț, ca da uida, uida, ca și iad granat scoliam sodam, esaris metor mete muhal. Asebe, Madrid, cahta, mravoli ce codă bis casa martlebeli. Șem de că gan martau stu rogor muhte e scansmenta. Odes ca să zogirti, tu engani asetii cu magram canibanit, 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 magram canib
და ჩვენი ღვთის სულით, პირველი კორინთელთა 16:11 მეხლი. Როგორც სიკვდილით იგმობა პირველი მშობლის სოდვის გამო, ასევე სიცოცხლის სასופველი ქრისტეს მადლის ხარჯზე ხდება, მაგრამ ვერ ამჩნევს ცხოვრება სასופველში სამართლიანობის გარეშე. ზემოთ ითქვა, რომ იესო ქრისტეს მიერ მადლის სიჭარბე ვიგებთ. Მე მოვედი, რათა გქონდეთ სიცოცხლე და ჭარბადაც გქონდეთ. იოანეს სახარების 10:9 მეხლი. Akedan gaumdinare es maradeuli sizotskhle nishnavs samepos, romesats is atasobit tselitsats imepebs, rogorts es gamotskhadebashia natkvami. Ar miiges misi nishani tavian chubulze da mqtu khelze, amitomas gatsotskhdena khristestan ertat saupevden 1000 tselitsats. Me gamotskhadeba me 20 tavi me 4 mokhli. Sasupeloshi tskhovrebis migeba sheudzdebelia raime damsakhul, sheudzdebelia raime damsakhulebis gzit, vinadan is mtlian dampirobebulia madlit. Magram tu madlis mier uku ara sakmeta mier, tori madli agara madli, romelit epistolis metet metavis metet mekuse mokhli. Iesom ki rogorts mepem didi siukhvit gasausasqidlot da daumsakhureblat kurtkheba. Mepulad gasatsa satshukrebi esteri tsignis meore tavis 18 mokhli. Samartlianoba gulisqmobs shezabamis kmedebebs. Misgan khart Khriste Yesoshi, romelits iktsa chventvis qvis mier sibrznet, simartlet gamtsmendat gamot da gamosqidvat. Pirveli Korintetas pirveli tavis 20 mokhli. Ამრიგად როგორც ერთი ადამიანის კერძოდ ადამიანის სოდვით ღვთიური განაჩენი უძღვებოდა მისგან დაბადებულ ყველა ადამიანს ხორცერის სიკვდილისაგან, ასევე ერთის მართლით, კერძოდ კი ქრისტეს მიერ ღვთიური მადლი გადაიცა ყველა კაცს, რაც განაპირობებს გამომართლებლობას და სიცოცხლეს ყველა ადამიანისათვის. მაგრამ ეს ცუდ ჩანს, რადგან ყველა ადამიანი არ არის გამართლებული ქრისტეს მიერ, ვინაიდან ყველა ადამიანი ადამის მეშვეობით კვდება. Amaze pasuxis gasatsemat unda aghinishnos rom isevi rogorc adamis gan khortsis mizodi dabadebuli qvel adamiani tsodvis gamogomobs aseve qvela adamiani vins khristes meshobit tsuliat aris aghebuli moipoebs tskhorebis gamartlebas radgan rogorc es natkomi ivanis sakharebashi vins ar daibadeba tsqlisa da sulisagan ver shevakh tis sasupeloshi ivanis sakharebis mesame tavis mekhute mokhli meukhedot amisa sheideba itkos rom khristes gamartleba გადის ყველა ადამიანის გასამართლებლად იმ გაგებით რომ მას შეუძლია ამის გაკეთება აქედან გამომდინარე 1 ტიმოთეს მე-4 თავის მე-10 მუხში ნათქვამია ის არის ყოველი კაცისა და მითუმეტეს მორწმუნეთა მხსნელი ჩვენ ასე უნდა გვესმოდეს ვინაიდან ადამიანის ცოდვის გარდა სხვა მხრივ ვარ კვდება ადამიანი ვინაიდან მიზეზი მისი ცოდვა ასევე არავინ გამართლებულა ქრისტეს სიმართლის გარეშე ხოლო სიმართლე ღვთისა იესო ქრისტეს წმენით ყველა მორწმუნისათვის რომელთა ეპისტოლეს მესამე თავის 22 მოხლე. არამარტო ის კაცები, ვინც აღდგომის შემდეგ ცხოვრობდნენ ქრისტეს წმენით გამართლებ, არამედ ისინიც, ვინც ქრისტეს აღდგომამდე დიდი ხნით ადრე ცხოვრობდნენ. მაგრამ რა კი წმენის იგივე სული გვაქვს, რომელზედაც ამბობს წერილი, წამდე და მიტომ ვამბობდი, ჩვენც გვწამს და მიტომ ვამბობთ. მეორე კორინთელთას მე-4 თავის 13 მოხლე. როგორც პირველი მშობლის დაუმორჩილებლობამ წარმოშვა სამართლიანობის სიმახინჯე კაცობრიობაში, ასევე იესო ქრისტეს მიმართ მორჩილებამ, რომელიც ატარებს სამართლიანობის ხასიათს, გახადა ისინი მართლები. პირველი ცოდვა როგორც ჩანს იყო სიამაყიდან და არა დაუმორჩილებლობიდან, როგორც ეს ზირაქის წიგში წერია, რადგან დასაბამი ამპარტავნობისა ცოდვაა და ვისაც იგი აქვს, ისასაგნეს ამოანთხებს. ზირაქის სიბიზნე მე-5 თავის 13 მოხლე. სიამაყის პირველი ნაბიჯები არის ის, რომ მას არ სურს დაემორჩილოს ღვთის მითითებებს. სიამაყე მდიდრისა დიდებულისა თუ ღარიბისა ფულფლის შიშია. ზირაქის სიბრძნე 10 თავის 21 მოხლი. ამერგად ადამიანის პირველი ცოდვა როგორც ჩანს დაუმორჩილებლობა იყო არაგალეგნული მოქმედების მიმართ, არამედ სიამაყის შინაგანი მოძრაობის მიმართ, რომლის მეშვეობითაც ნებისყოფა ღვთაებრივი ბრძანების საწინააღმდეგოდ მიმდინარეობს. აქედან გამომდინარე უფალი უარყოფს მის მიმართ დაუმორჩილებლობას. რა კი შენ დედაკაც დაუჯერე და შეჭამე ხის ნაყოფი, რომლის ჭამა აკრძალული ჰქონდა შენთვის, მიწა დაიწყილოს შენს გამო, ტანჯვით მიიღებდე მისგან საზრდოს მთელი სიცოცხლე. დაბადების წიგნის 3:17 მოხლი. მეორეს მხრივ ქრისტეს მორჩილება გულისხმობდა სიკვდილის მიღებას ჩვენი ხნისათვის მამის ბრძანების შესაბამისად. თავი დაიმდაბლა და მორჩილი გახდა თვით სიკვდილამდე, ჯვარცმით სიკვდილამდე. ფილიპელთა ეპისტოლეს 2:8 მოხლი. ეს რა თქმა უნდა არეწინააღმდეგება იმ განცხადებას, რომ ქრისტე გარდაიცვალა ჩვენი სიყვარულის გამო. ეპესეთების ისტორიის 5 თავის 2 მოხლე. რადგან მორჩილება გამომდინარეობდა იმ სიყვარულისგან, რომელიც მას ჰქონდა მამისადმი და ჩვენდამე. გავაგზავნოთ მეგობრებო მე-19 და მე-20 მოხლები წავიკითხოთ ახლა და შემდეგ გავარჩიეთ. ჯულიკი შემდეგ შემოვიდა, რათა ემრავლა ცოდვას. ხოლო როცა იმრავლა ცოდვამ, მით უფრო მომრავლდა მადლი, რათა როგორც ცოდვა სუფევდა სიკვდილში, ასევე ყოფილიყო მადლის სუფევად საუკუნო სიცოცხლისათვის სიმართლის მეუხებით. ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მიერ. ეს არის მე-20 21 მოხლე, უბრალოდ შემეშალა. მე-16
მე-15-მე-19 მუხლები გავარჩიეთ, ახლა მე-20-21 მუხლების გარჩევად დავიწყოთ. ნათქვამია, რომ ერთის მორჩილებით ერთი ადამიანის მორჩილებით ბევრი გახდა მართალი. Კანონი მაშინ ფარულად შემოვიდა, როდესაც ცოდვა მეფობდა. ორიგინალური და ფაქტობრივი ცოდვის შემდეგ კანონი არ შემოვიდა საიდუმლოდ, არამედ განცხადებულად, როგორც იოანეს სახარებაში წერია. მიაშკარად ვილაპარაკებოდი ქვეყანას იოანეს სახარების მე-18 თავის მე-20 მუხლი. Თუ ფარულად შემოვიდა, როგორ არ იყო ის საიდუმლო? Ამ კითხვაზე პასუხი იმაში მდგომარეობს, რომ მართალია კანონმდებლობა ღიად იყო მოცემული, მაგრამ კანონის საიდუმლოებები იმალებოდა, განსაკუთრებით ღვთის განზრახვის შესახებ კანონის გამოქვეყნებაში, რაც ცოდვას მის განკურნების გარეშე მიუთითებდა. Ვინ შეიცნო აზრი უფლისა, რომელთა ეპისტოლეს მე-18 თავის 34-მე მუხლი? Ასევე შეიძლება ითქვას, რომ კანონის ქვეინტრავიტი, ანუ შუაში შევიდა, ასე ვთქვათ, ადამიანის ცოდვასა და ქრისტეს მადლის ძღვენს შორის, რომელთაგან თითოეულზე, როგორც მან ზემოთ თქვა, მრავალ მათგანზე გადავიდა. Მეორე გაურკვეველობა მდგომარეობს კანონის შემოსვლისას ცოდვის გამრავლება. ისე თითქოს კანონი ყოფილიყო ცოდვის გამრავლების მიზანი. Თუ კანონის მიზანი იყო ცოდვის გამრავლება, მაშინ ის ბოროტი იქნებოდა. Მაგრამ ეს ეწინააღმდეგება პავლეს ამ სიტყვებს, ხოლო ჩვენ ვიცით, რომ ჯული კეთილია, თუ კი ვინმე ჯულიად მოიხმარს მას. პირველი ტიმოთეს პირველი თავის მერვე მუხლი. Კანონი არ იყო მოცემული, რათა ცოდვები გაზრდილიყო. Უფრო მეტიც, კანონი კრძალავდა ცოდვას. გულში ჩავიმარხე შენი სიტყვები, რათა არ შევწოდო. 118 ფსალმის მე-11 მუხლი. Როგორი რაღაცა იცი, ებრაულ ტექსტში, თეჰილიმში, ჩვენ თვითონ ვარ 118, იქ არის 119 ფსალმი. ამიტომ არ უნდა შეგვეშალოს ხოლმე, რომ ერთი ფსალმი წინ არის ქრონოლოგიურად. როდესაც ვინმე ეკრძალება ის, რაც სურს, ის იწვის მასზე უფრო ძლიერი სურვილი და საბოლოოდ არღვევს დაბრკოლების წინააღმდეგობას. ამის სამი მიზეზი არსებობს. პირველი, იმის დარღვევის სურვილი უფრო იზრდება, რაც რაიმე სახით არის აკრძალული. მეორე, აკრძალვა, როგორც ჯარიმის სახით, ადამიანის შიგნით იწვევს სურვილს, რომელიც წვავს მას მანამდე, სანამ ის არ დარღვევს მას. და მესამე მიზეზი არის ის, რომ აკრძალული ნებისმიერი რამ განიხილება, როგორც შესაძლო მისი დარღვევა ნებისმიერ დროს, როდესაც ამას მოისურვებ. ამიტომ მაშინაც კი, როდესაც ეს შესაძლებლობა არსებობს, ხშირად ერიდებიან მას. მაგრამ როდესაც რაღაც იკრძალება, ის ფასდება, როგორც ის, რაც არ შეიძლება ნებისმიერ დროს იყოს ჩვენი. ამრიგად, როდესაც შესაძლებლობა მოგვეცემა, მივიღოთ იგი საჯერის შიშის გარეშე, ჩვენ გებულობთ თავს მისგან გამოყენებულად. ეზეკიას ციკში ნათქვამია: ეს არის იერუსალიმი, ხალხების შუაგულში დავსვი იგი და ქვეყნებია მის გარშემო. ეურჩა ჩემს წესებს წარმართებზე უფრო ბოროტად და ჩემს მცნებებს გარშემო ქვეყნებზე უარესად, რადგან შეიძლება ჩემი წესები და არ გახვნა ჩემს მცნებებს. ეზეკიას წიგნის მე-5 თავის 5-6 მუხლები. იმის მაგივრად, რომ მათ უფრო მეტად მოესმინათ უფლის ცნებებისათვის, ისინი წარმართებზე უარესად გაბოროტნენ. არადა ამ გაბოროტების სამები ცნებები არ ყოფილა. ადამიანის კანონი ექვემდებარება ადამიანის განსჯას, რომელიც ეხება გარემოქმედებებს, მაგრამ ღვთაებრივი კანონი ექვემდებარება ღვთიურ განსჯას, რომელიც გულის შინაგანი მოძრაობით არის დაკავშირებული, როგორც ნათქვამია პირველი მეფეთას 16 თავის 17 მუხლი. კაცი მხოლოდ იმას ხედავს, რაც თვალში ხვდება, ხოლო უფალი გულს ხედავს. შესაბამისად, ამის ადამიანის კანონი თავის მიზანს აღწევს, როდესაც აკრძალობითა და დასჯის მუქარით ის უშლის გარეგან ცოდვის მოქმედებებს. მიუხედავად იმისა, რომ შინაგანი კონფიდენციალურობა უფრო მეტს მატებს, ესე იგი, როგორ რაღაცა იცი, ანუ კანონი როდესაც არსებობს, ესე იგი, შენ მიგანიშნოს, შენში არის რაღაცა ცუდი და საჭიროებ კურნალს. რაც შეეხება ღვთაებრივ კანონს, იგი ცოდათა თვლის შინაგან ბოროტ სურვილებსაც კი, რაც იზრდება იმ შემთხვევაში, როდესაც კანონი კრძალავს მათ განადგურებას. მართალია, კანონიერი აკრძალვა ზღუდავს გარეგანი ცოდებისგან განკურნებულ საშჯელის შიშით, მაგრამ ის მაინც წარმართავს კეთილგანწყობილებას სათნოების სიყვარულით. ასევე ბევრისთვის კანონის მიღება გახდა საბაბი სულიერი სიმაღლის განმტკიცებისა, ხოლო ზოგისთვის ცოდვის გასაზრდელად. ამის შესახებ ნათქვამია ზირაქის წიგში: ახალ კი შევაქოთ სახელოვანი ვაჟკაცები და ჩვენი მამები თავთავიან თაობებში. ზირაქის სიბიზნის 54 თავის პირველი მუხლი. მოციქულმა ზემოთ თქვა, რომ რადგან ჯულით შეიცნობა ცოდვალ მესამე თავის მე-20 მუხლში, რომელთაგანაც და კიდევ იქ სადაც არ არის ჯული, არც დარღვევა მე-4 თავის მე-15 მუხლში. ანუ ცოდვის შეცნობა მეტყველების მხრივ გამოაშკარავებამ უფრო რაღაცა გამოიწვია ადამიანში, ვიდრე მანამდე იყო ეს არსებითად. ცოდვა უფრო საძაგელი გახადა არა მარტო ბუნების კანონის დარღვევისათვის, არამედ წერილობით ისაც. ის ორმაგად იქნა მხილებული, ვინაიდარ ჯულმა ამხილად ცოდვის მეფობის სიბოროტი ადამიანზე, რომ ეს მათთვის იყო ცუდი და ზიანის მომტანი. მაგრამ ჯულს არ შეეძლო დახმარება ამ ცოდვისგან განთავისუფლებისა.
რაც მოხდა მხოლოდ იესო ქრისტეს მადლით. Იმ ადამიანის მიერ, ვინც რჯული აღასრულა და ახალი მცნება დაგვიდა სულში და გულში ჩაგვაწერა. Ცნება სიყვარულისა, რომელიც რჯული ვერ სრულყოფდა, ვინაიდან სიყვარულია რჯულის აღმსრულებელი და არა რჯულის აღსრულებაა სიყვარული. Როგორც შემოქმედია ქმნილების მამოძრავებელი და არა ქმნილება შემოქმედისა. Კანონის შემოღების მიზანი ცოდვის ზრდა არ ყოფილა, მაგრამ რატომღაც კანონის შემოსვლამ ცოდვა უფრო მეტად გააშმაგა, რადგანაც მანამდე ასეთი მხილებული არასდროს ყოფილა, რომ არა რჯული ვერ შევიცნობდით ცოდვას. Კანონის მიერ შევიცანდი, რომ ცოდვა ბოროტია ჩემთვის, ამის გამო ის მე მოვიძულე. Ზოგმა კი, რომ შეიტკბო, ზუსტად ამისთვის გახდა კანონის საჭირო, რომ ცოდვა არ შეგვეტკბო. Არ გონებოდა, რომ ის სასარგებლოა ჩვენთვისაც ზიანის მომტანი არ იყო. Თუმცა კი იცოდა, რომ ცოდვა იყო მიზეზი სიკვდილის, მაგრამ სიკვდილი კი არ აბოროტებ, არამედ ცოდვა, რომელიც აშორებს ადამიანს მადლისგან. Მადლისგან დაშორება ცოდვა. Ამ ცოდვის შედეგი კი ის იყო, რომ ადამიანი აღიარებდა თავის სისუსტეს, თავისი სიამაყისას უთხრეს მოსეს. ყველაფერს აღმასრულებდა შევისმენთ, რაც უბრძანებია უფალს. Გამოსვლათა წიგნის 24 თავის 16 მუხლი. Როდესაც კანონის ამოქმედების შემდეგ ცოდვების რიცხვი გაიზარდა, კაცებმა დაადგინეს, თუ რამდენად სუსტი იყვნენ კანონის დაცვაში. „მე მონა ვარ შენი და ძე შენი მხევლისა, კაცლი უძლური და დღე მოკლე, მსჯავრისა და ჯულის უმეც არი.“ სოლომონის სიბიძნე 19 თავის 5 მუხლი. შესაძლოა კანონის შემოსვლამ მათში აღძრა უფრო დიდი სიამაყე, ვინაიდან უფრო მეტად ტრაბახობდნენ იმით, რასაც ვერ ასრულებდნენ და კანონისადმი ასეთი დამოკიდებულების გამო თავში ავარდნის ფონზე მიეცნენ უფრო მეტ ცოდვას. მედიდურობით გულგაქვავებული მართლაც არაუფრო სამაყოა კანონის მოცემის პატივი თუ მისი შესრულების დაცვა, რაც უფრო მნიშვნელოვანია მოსიყვარულე მამისა და შვილისგან, მამის მოსმენა თუ მამამისის ავტორიტეტით ტრაბახი. ესე იგი, რამ უფრო მნიშვნელოვანია მოსიყვარულე მამისა და შვილისგან, მამის მოსმენა თუ მამამისის ავტორიტეტით ტრაბახიო. იონეს სახარებაში წერია, რომ არ მექნა მათ შორის საქმნები, სხვას რომ არავის უქმნია, არ ექნებოდა ცოდვა. ახლა კი მიხილეს და მომიძულეს მეცე და მამა ჩემის, რათა აღსრულდეს მათ რჯულში დაწერილი სიტყვები. მომიძულეს მე უსამართლოდ. 68:3 თუ ასტები. იოანეს სახარების 19 თავის 24-25 მუხლებში და როდესაც ეს წერია სამონებში. სიძულით ამაოდ მომიძულეს მე 24 სამონის 19 მუხლი. კანონი კი ეხება მოსეს ხუთ წიგნეოს მეორე ჯულის თანახმად. ჯული გვიანდერძე მოსე მეორე ჯულის 23 თავის 4 მუხლი. ასევე სხვაგან საუბარია კანონის პრინციპზე. უთხრა უფალმა მოსეს: „ამოდი ჩემთან მთაზე და აქ იყავი, მოგცემ ფიქალებს, რჯულს და მთნებებს, მათ დასამოწმოთ, რომ დავწერე.“ გამოსვლათა წიგნის 24 თავის 12 მუხლი. ზოგჯერ ჯული საზემო ხასიათისა გადმოცემული, რადგან ჯული მომავალ სიკეთეთა მხოლოდ ჩრდილის და არა თვით ნამდვილ საგანთა მქონე. ებრაელთებისთვის 10 თავის 1 მუხლი. ასევე ეს არის წესი სამადლობელი მსხვერპლისა, რომელსაც წირავს კაცი უფალს. ლევიანთა წიგნის 7 თავის 11 მუხლი. აქედან გამომდინარე, რომ ჯულს ჰქონდა ორი მიზანი: ერთი საჯარის მუქარისახი და მეორე საზეიმო. გამოგიყვანთ ხალხებიდან და შეკრებთ ქვეყნებიდან, სადაც გაფანტული ხართ, მაგარი ხელი და გაშლილი მკლავით, რისხვის გადმონთხევი და მიგიყვანთ ხალხთა უდაბნოში და იქ პირისპირი მოგიწყობთ განკითხვას.“ ეზეკიას წიგნის 20 თავის 34-35 მუხლები. პავლე კი ამბობს რჯულზე: „ასე რომ რჯული ჩვენი აღმზრდელი აღმოჩნდა, რომელმაც მიგოგვარა ქრისტეს, რათა რწმენით გამომართლებული ხავით.“ გალატეთა ეპისტოლეს 3 თავის 24 მუხლი. ეს კანონები კი იყო მხოლოდ ნიშანი მომავალი სიკეთეებისა. „მივეცი შაბათებიც, რომ ქონოდათ ნიშნა ჩემს და თავიანთ შორის, რომ სწორდებოდათ, რომ უფალი ვარ მათი გამწმენდელი.“ ეზეკიას წიგნის 20 თავის 12 მუხლი. მორალური კანონი კი იყო ნუგეში, როგორც ქვემოთ წერს პავლე, ვინაიდან როგორც შინაგანი კაცი ღვთის რჯულით ტკვები. რომაელთა ეპისტოლეს 17 თავის 22 მუხლი. აი, ხედავთ მეგობრებო, ესე იგი უფალი ამბობს ეზეკიას წიგში, რომ მე ვარ გამწმენდელი. თვითონ ღვთლები კი არ იყვნენ გამწმენდელები, არამედ უფალთა მიდიოდნენ და ლოცობდნენ, რომ გაეწმინდა ადამიანთა ცოდები. ანუ ეს იყო იესო ქრისტემდე, შუამდგომლად იყვნენ ღვთლები, თუმცა გამწმენდელი იყო უფალი და არა ღვთელი. ხოლო იესო ქრისტეს მოსვლის შემდეგ კი აღარ ჭირდება შუამავალი ღვთლის და ღვთისმთავრის სახით და ყველანი, ვისი მორწმუნეები, სახარების მორწმუნეები, გაქვდა ამ ღვთლებად. აი, ეს არის უფრო მეტად ამყარებს ამას პეტრეს პირველი წერილი. მე ხა წავიკითხავ პეტრეს პირველი წერილის, ეს არის მეორე თავის 5-6 მუხლები პირველი წერილის. „ქვენც აშენდით ცოცხალი ქვებივი სულიერ სახლად წმინდა სამღვდელოებად, რათა იესო ქრისტეს მეშვეობით შესწიოთ ღვთისთვის სასურველი სულიერი მსხვერპლები, ვინაიდან ნათქვამია წელეში: „აჰა, მე ვდებ სიონში ლოც ქვაკუთხეც,
რჩეულსა და ძვირფას და მისი მორწმუნე არ შეერცხება. ესაიას წიგნის 21 თავის ეს არის, ახლა მეგობრებო ნახოთ. ესაიას წიგნის 21 თავის მეთრომეტე მუხლია, თუ არ ვცდები. ოცდამერვეთავის მეთრომეტე მუხლი, ახ. კაი, გავაგრძელოთ, მეგობრებო. ანუ აქ არის საუბარი, რომ წმინდა სამღვდელოებად ავშენდით ჩვენ, ვინც სახარება ვირწმუნეთ. Და კიდე აქვს მე მგონი აქა ამაზე საუბარი. ესე იგი, პეტრეს წერილი. ოდესღაც ხალხი რომ არ იყავით, ახლა კი ღვთის ხალხი ხართ. ოდესღაც არ შეწყალებული, ახლა კი შეწყალებული. საყვარლოში გეგონოთ რომ ანუ ესე იგი, თქვენ კი რჩეული მოდგმა ხმართ, სამეფოს სამღვდელოება, წმინდა ერი, წილხვედრი ხალხი, რათა გამოაცხადოთ მისი სათნოება, ვინც იბნელი და თავისი საკვირველი სინათლისაკენ მოგიხმოთ. გამოგიხმოთ. ესე იგი, ესე მეცხრე მუხლი, ესე იგი, მეხუთე, მეექვსე და მეცხრე მუხლი პირველი პეტრეს მეორე თავის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ რაზეა საუბარი, ესე იგი, აქ არ არის საუბარი დენომინაციების და აზრის ახალგაზრდებზე, არამედ ყველა მორწმუნეებზე. ყველა მორწმუნეებზე, ესე იგი, აჰა, დავდებ მესიონში ლოც, იესო ქრისტიანზე, ანუ ქრისტიანზეა საუბარი. არ შეცხება ჩემი მორწმუნე. ესა ეს 21 თავში წერია. ესე იგი, აქ არის საუბარი, რომ ყველა ვინც სახარება ერწმუნებს იესო ქრისტე, რომ მამა მაღადგინა ის კორეთით, ის არის უფლის მღვდელი, ანუ თავად მღვდელი არის სიტყვა ნიშნავს გამწმენდელს და იესო ქრისტე არის მღვდელი. სახარების მღვდელ მოღვაწენი ვართ ჩვენ, მაგრამ წმინდავს იესო ქრისტეს სიტყვა, როგორც იოანე სახარების 15 თავში ამბობს, რომ თქვენ უკვე წმინდა ხართ იმავე სიტყვით, რაც გახარეთ. გავაგრძელოთ, მეგობრებო, ეს პატარა გადახვევა გავაკეთე. ესე იგი, შემდეგ ის ამბობს, რომ ცოდვამ მადლს დააშორა ადამიანი, მაგრამ აჩვენა რა მადლის ეფექტის სიძლიერე ცოდვაზე. ნათქვამია, რომ კანონის მოახლოებასთან ერთად ცოდვა მომრავდა, მაგრამ ეს არანაირი წინააღმდეგობას არ წარმოადგენდა ღვთიური გეგმისათვის სიგურდეობა და გადარჩენისათვის და ამ მთელი კაცობრიობის გადარჩენისათვის, რადგანაც ცოდვა იყო გავრცელებული ადამიანთა რიგებში და განსაკუთრებით იუდეველთა შორის. ქრისტეს მადლი კი მიმტებებელია ცოდების, ხოლო ღმერთ ძალუც უხვად მოგაგოთ ყოველგვარი მადლი. მეორე კორინთეს 19 თავის მეორე მუხლი. როგორიცა დაავადების სიმძიმე, ესეთებია მადლის ეფექტის სიძლიერე მის განსაკუთრებით, როგორც ლუკას სახარებაში წერია. მიეტევა მას დიდ ძალი ცოდვა, ვინაიდან დიდია მისი სიყვარული. ლუკას სახარების 57:57 მუხლი. ზოგი, როდესაც აცნობიერებს თავიანთ ცოდვების სიმძიმეს, უჩდება ზიზღი და სასოწარკვეთა. ბოროტეოს სიძულვილი მოყვება, ლანძღვაგინებას კი სირცხვილი. იგავთა წიგნის 18:3 მუხლი. სხვები ღვთიური მადლის დახმარებით დაბლდებიან თავიანთი ცოდვიანობის შესნობის გზით. დარდი გაუმრავლეთ, ვინც უცხო კერპებისაგან ისწრაფის. 15:3 მეოთხე მუხლი. შემდეგ კი ამბობს, რომ ცოდვის ბატონობა ადამიანი სიკვდილიდან მოიყვანა როგორც ფიზიკური, ასევე სულიერი. ვინაიდან ცოდვის აზღაური არის სიკვდილი, რომელიც ეპისტოლეს 6:23 მოხდა და ეს მანამდე იყო, სანამ თავად მადლი არ მიგვიყვანდა საუკუნო სიცოცხლემდე, ხოლო ღვთის მადლი საუკუნო სიცოცხლე ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მიერ, რომელიც ეპისტოლეს 6:23 მოხდა. ყოველივე ეს ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მეშვეობით ხდება, რომელიც მადლის მიმცემია. რადგან რჯული მოსეს მიერ მოგვეცა, ხოლო მადლი ჭეშმარიტება იესო ქრისტეს მიერ იქმნა. იოანე სახარების 1 თავის 17 მუხლი. ის არის სამართლიანობა, მისგან ხართ ქრისტე იესოში, რომელიც იქცა ჩვენთვის ღვთის მიერ სიბრძნეთ, სიმართლეთ განწმინდეთ და გამოსკიდვათ. 1 კორინთელთა 1 თავის 25 მუხლი. და ის არის მარადეული სიცოცხლის გამცემი. მე ვაძლევ მათ საუკუნო სიცოცხლის იოანე სახარების 10 თავის 22 მუხლი. ახლა წავიკითხოთ იოანე ოქროპირის განმარტება. მეოცე 21 მუხლებთან დაკავშირებით. ეს არის მეოთხე ტომი, გვერდი 134. რჯული კი შემდეგ შემოვიდა, რათა ებრაულად ცოდოს. ესე იგი, კანონი ხომ იმისთვის არ შემოსულა, აი ამბობს იოანე ოქროპირი, ნახეთ. კანონი ხომ იმისთვის არ შემოსულა, რათა ცოდვა გაიმრავლებინა. არამედ იმ განსახო შემოვიდა, რომ შეძლებოდა დანაშაული შემცირებინა და გაინადგურებინა. ხოლო თუ საპირისპირო მოხდა არა კანონის თვისების გამო, არამედ კანონის მიმღებთა დაუდევრობისა. რატომ არ თქვა მოციქულმა კანონი მოგვეცა, არამედ ჯულის შემდეგ ჯულის შორის შემოვიდა.
Ისეგი ეს არის როგორი რაღაც ცით 21-ე მუხლი რომელთა ეპისტოლეს. მეხუთე თავის 21-ე მუხლი ნახეთ მეგობრებო. არა მეოცე მუხლი მეხუთე თავის მეოცე მუხლი. ჯული იმისთვის შემოვიდა, რომ დანაშაული გამრავლებულიყო. ესე იგი, ჯული იმისთვის შემოვიდა, რათა ეჩვენებინა მისი საჭიროება დროებითი იყო და არა მთავარი და უმნიშვნელოვანი, რაზეც მოციქული გალატელებისადმი წერილშიც ლაპარაკობს. თუმცა ამ აზრს სხვაგვარად გამოხატავს. კერძოდ, ხოლო პირველ მოწერამდე სარწმუნოებისა ჯულსა ქვეშ შემოცემული ყვანი და შეხანებულს მერმის ამისთვის სარწმუნოებისა გამოჩინებამდე. ეს არის გალატელების დროს მესამე თავის 23-ე მუხლი. ნახოთ, მეგობრებო, გალატელების დროს მესამე თავის 23-ე მუხლში ახალქართულად. რწმენის მოსვლამდე კი მომწუდებულები ვიყავით ჯულის მეთვალყურეობის ქვეშ, ვიდრე რწმენა გამოჩნდებოდა. აი, ხედავთ, ყველაფერია განმარტებული. შესაბამისად, ჯული იცავდა სამწყსოს არა თავისთვის, არამედ სხვისთვის, შევინაიდან ზოგიერთი ებრაელის შურიანი თავაშებული და საკუთარი ნიჭებისადმი დაუდევარი იყო. სწორედ ამისათვის მიეცათ მათ ჯული, რომელიც ამხელდა, ცხადყოფდა რამ მდგომარეობაში იყვნენ და ბრალის დამძიმებით ცდილობდა მათ მორჯულებას. აი, შემდეგ ამბობს ისეთ რაღაცას 21-ე მუხლში, ნახეთ. სადაც გამრავლდა ცოდვა, მუნ უპროსოდ გარდაემატოს მადლი. ნახეთ, რათა როგორც ცოდვას უფლებას უდის, ასევე ყოფილიყო მადლის უფლება საუკუნის შესრულების სიმართლის მეოხებით, ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მიერ. ესე იგი, ნახეთ, ჯული კი შემდეგ შემოვიდა, რათა გამრავლებული იყო დანაშაული. აკაუნტს ისეთ რაღაცას ოქროპირი. მაინც როგორ გამრავლდა ცოდვა, იკითხავ შენ. ჯულმა მოიტანა ურიცხვი ცნება, ხოლო რა კი ადამიანებმა ისინი დაარღვიეს, ამიტომ ცოდვა გამრავლდა. თუ გაიგე როგორია სხვაობარ ჯულსა და მადლს შორის, ჯულმა იმუშავა სარჩელის შევსებაზე, ხოლო მადლმა ნიჭის გამრავლებაზე. ეხა თეოდორე კვირელი განმარტავს ამ მუხლს. აი, ამგვარად წავიკითხოთ. ესე იგი, მოციქულმა იხმარა კავშირი რათაო. ჯული კი შემდეგ შემოვიდა, რათა გამრავლებული იყო ცოდვა. რათ არა მიზეზის ახსნანიშნავად იხმარო, არამედ აქ უბრალოდ მას სურს გადმოგვცეს ის, რომ ღმერთმა დიდი ხნის წინ არ დატოვა ადამიანები მათზე ზრუნვის გარეშე. იუდეველებს მისცეს ჯული და სხვა ხალხებს ზრუნვის გამო გამოაჩინა ღვთისმოსავების სინათლე სხვა ხალხებზე. პირდაპირ აზრით გამოიყენა სიტყვა შემოვიდა, იმიტომ რომ პატრიარქის მიმართ მოცემული აღთქმის ბოლო არის ქრისტე. დაიკურთხეოდიან შენ და უმართ დანაცავისა შენისა მომართ ყოველი ტომნი ქვეყანისა, ამისთვის რამე თუ ის მინეხმისა ჩემისა. დაბადების წინ 22 თავის 18-ე მუხლი. ანუ აბრაამსა და ქრისტეს შორის შემოვიდა ორი ჯული. მიუხედავად იმისა, რომ ჯულმა ცხადა დაჩვენა ცოდვის ბოროტება, მაინც არ ჰქონდა ძალა ცოდვა მოესპო. პირიქით, ცოდვა უფრო გამრავლდა, რაც უფრო მეტი მიეცათ მათ აღთქმით, დანაშაულიც უფრო გამრავლდა. მოციქულმა კი მოკლედ გადაწყვიტა, ხოლო როცა იმრავლა ცოდვა, მით უფრო მომრავლდა მადლი. ესე იგი, ღვთის გულუხმობა არ შემცირებულა, არამედ უფრო მეტად აჩვენა მან თავისი მადლის სისავსე. რა ეხა 21-ე მუხლი. რათა როგორც ცოდვას უფლებას იკვლევდა, ასევე ყოფილიყო მადლის უფლებას საუკუნო სიცოცხლისათვის სიმართლის მეუხებით, ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მიერ. ეს არის ამ თავის დასკვნა. მოციქულმა გვასწავლა, რომ ისევე როგორც ცოდვამ შვა სიკვდილი მეფობდა რამ უკვდავს სხეულში და აღაგზნებდა ნებას გადაჭარბებულად, ასევე მადლი, რომელიც მიეცემა ადამიანებს სიმართლით და შეიძლება რწმენით, აქ ცოდვის მსგავსად არადროებით, არამედ საუკუნო დაუმსახურებელი მეუფობა. ცოდვა არსებობდა სხეულით, მისი სიკვდილის შემდეგ კი შეწყდა მისი მეფობა. ალბათ მკვდარი ცოდვისგან თავდახსნენია, რომელთა ეპისტოლეს 6 თავის 17-ე მუხლში. აღდგომით კი, როცა ჩვენი სხეული გახდება უხსნელი, დაუკვდავი მასში ნების მოშორებით ცოდოსაც აღარ ეგნება ადგილი. ანუ ყველა ვარიანტი ჩვენ გაიხსნას სხეული, რომ აღდგეს. ესე იგი, დასკვნა ასეთი არის. მაცხოვარმა თავისი ჯვარცმით და აღდგომით ადამიანები ცოდვის ჩადენის სრულისაგან კი არ გაგოთავისუფლა, არამედ მოქცა მადლის სრულწმინდისა, რომელიც გვეხმარება ცოდვის დაძლევაში. ამას ყველა გზნობს დათლობისას, რასაც დიდი ხანია ელოდა კაცობრიობა, ანუ როდესაც იესო ქრისტეს შესახებ გაიგებ ინფორმაციას, გზნობ რაღაცა მოშვებას, ანუ გასუთავებას, რაღაც სიმშვიდის და გეტევება ის ცოდები, რაც შენ წინაპარ ადამიანისგან ქონდა, ანუ ორიგინალური ცოდები. მე მგონი, მეგობრებო, გასაგებად ამომწურავად ვისაუბრეთ ამ თავზე, თუ რას ნიშნავს ჯული კი შემოვიდა, რათა ემრავლა ცოდვას. ეს ნამდვილად არ ნიშნავს იმას, რომ მოდი ჩვენ ჩავიდინოთ დანაშაულები და გამრავლდება მადლი. ეს არ არის, მეგობრებო, აქ უნდა გავიგოთ, რომ ცოდვაზეა საუბარი, არა ჩვენს მიერ ჩადენილი ცოდვაზე, არამედ ცოდვაზე, რომელიც იყო აბრაამიდან ქრისტემდე. ეს არის ორიგინალური ცოდვა,
ასან აブラამი და ქრისტემდე შემოვიდა ჯული რომ ემხილა ცოდვა. ესე იგი ცოდვა ჯულამდეც იყო. აი ზუსტად მეექვსე თავში შემდეგ განვიხილოთ ამ ყველაფერს რა ცოდვაზე აქვს საუბარი და რას ნიშნავს სიკვდილი ცოდვისათვის. Da romes sicuri de sicuri, mraval cuarie. Da, cine de ian acropirista, scuada scua. Când marte bolibitcem, am xoda perze detalurat, cu copii. Mai doua moșmenișa, deci mă gubeba. Cargat zânde, deci cine mă moșe xodram.